আমার যে বাতিল চেমন সাজুকা দেব এর সিয়া এরি মেডিয়া গাদা চেমি তাল সাথে এরি দা চেউল সামে দ্রেস সত্যি কগুলোর জিজে এরকলে খিতাল শুলি দা মে গাদা চেমি স্পিরাল না খেয়ারসি মিমোবি খিলাউট আখালে আমবেবিস রেস কুরান্স রোগর সাকাতলো শিগনি তাসেবে সাইরতাশোরিসুস দা গাদা চেমি মেওর নাতলসি গোলেবা স্তুমারি গামারজুবা সত্যি কগ গামারজুবা এরে গামারজুবা წინა ეთერის დასაწყისში შოთი კომ სანამეთერში გავიდოდ კითხა აი ქცევა რომ ბიზნეს ფელკვეით მაპრესამ ისევ შენი ლანძღვა და კრიტიკა დაიწყო და მე როგორც ყოველთვის არ მქონდა ეს წაკითხული და სიმართლე რომ გითხრათ დღემდე არ წამიკითხია მე ერთმა მეგობარმა მითხრა რომ იმასაც კი არ მოერიდენო რომ ამასიანის სახელი მოიხსენიას აგდებულათო და შეურაცხყოსო და არცეგან მქონდა წაკითხული და მე ეგ არ გამკვირვებია რა ეგ პრესა როგორც კი მე ბიზნეს უპირისპირდები მიწავს ეგრევე მე ანუ ცხადია რომ ეს მისგან მოდის და ვისაც არ ესმის ასე ვთქვათ რომ როდესაც მე მიწევს ბიზნეს კრიტიკა როგორც ქვეყნის ხელისუფალისა ეს არის ჩემი მხრიდან იძულებული ზომა, რათა იდეოლოგიურ და დემოგრაფიულ და გეოპოლიტიკურ საკითხებს ჩვენს ქვეყანაში რაიმე ეშველოს, მას არაფერი არ ესმის რა, ხო და ეხლა ის რომ ეს ხალხი კადრულობს ესეთ რაღაცებს, ხო და მამაცემის რომელიც გადაყვა ჩემი მკვლელობის მცდელობას ვერ მოითმინა და ვერ გაუძლო და თავისი სიცოცხლე პრაქტიკულად შეწირა ამ ამბავს. ახლა ეს ესეთი დონეა, რომელზეც მე კომენტარის გაკეთებაც კი არ მინდა შეთქო, არ ვიცი. ახლა რა ვქნა, პირაჟი გაუგარდოთ იმითი, რომ შემოვიყვანოთ ჩვენთან ისევ ლანძღვის და შეურაცხყოფის იმაში, თუ რა ვქნათ, იმიტომ რომ ერთი მხრივ მე ისიც მესმის, რომ თქვა, აი როგორც ჩემს მომწამლელებს და მკვლელებს გულწრფელად უნდა დაეჯერებიათ ჩემი სიავე, იმიტომ რომ სხვანაირად როგორ შეხედავს თვალებში თავის ძოლშვილს და თავის თავს, ხო? ანუ ის ვინც ჩემ კლავს, საწამლავით კლავს თუ კალმით კლავს, ის ამას აკეთებს გაწიწმატებით და საკუთარი თავის დარწმუნებით, რომ აი საქმეს აკეთებს, ხო და მე მგონია რომ ანუ სინუსოიდა იმდენად ცხადია, რომ ეს ბიზნეს ხელქვეითი პრესა თუ შენ ლანძღავ ნაცებს კაი ბიჭი ხარ, თუ შენ ლანძღავ სხვათაშორის ქართულ ოცნებასაც რამდენი გინდა აკრიტიკე, ლანძღავა ცუდი სიტყვა, აკრიტიკე. ეხლა მე არასდროს არ ვკადრულო პირიქით ბიზნეს ოჯახის წევრებს, როცა ეხებოდნენ, გამოდიოდი და ვიცავდი და ვიძახდი, რომ ეს სრულიად დაუშვებელია და ლაპარაკია აქ პოლიტიკურ კრიტიკაზე პიროვნებისა და ეხლა როდესაც ესეთ რაღაცებს კადრულობენ მე არც კი ვიცი რა ვთქვა ეს არის სამწუხარო რეალობა ჩვენი ესეთი დახლეჩილი ერთმანეთში დაპირისპირებული გაქალაჩუნებული გარეთ ხტალი შინძლიერი ერისა და მე ძალიან მინდა რომ როგორც არ უნდა ვცდილობ რაღაც სხვა სტანდარტი შემოვიტანო ვთქვა ვეძერ არ გადამწყვეტი ამ წელს არ არ ასვიზავთ მაგრამ თუ ღმერთმა დამიფაროს ისევ შევაბიჯებ აი ამ პრაქტიკული პოლიტიკის სარბელზე თუმცა ალბათ არც არასდროს არ გავსულვარ მისგან ძალიან მინდა რომ ეს კრიტიკაც მაქსიმალურად კორექტული იყოს აი ესეთ ასპექტებში რა ახლა კაც რომელსაც კლავდნენ და мама მოუკდა ამის გამო რომ გულმა ვერ გაუძლდა შვილზე დარც გადახვა როცა შენ მის სახელს აგდებულად მოიხსენიებ, ნუ ეს პირადად ჩემთვის არის ძალიან სახიფათო, რა თქმა უნდა, სულიერ პლანშიც და ცხოვრებისეულ პლანშიც, მაგრამ მე მგონია, სოთიკო, რომ აი ჩემი კადრში კომენტარი შენს კადრს მიღმა შეკითხვას ასეთია, რომ სამწუხარო, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი, რაც ეხება ჩემს ბიზნესთან დაპირისპირებას და მის კრიტიკას, ესეც სამწუხაროა. ახლა ბევრმა იცის, რომ მე თავიდანვე მას ხარ დაუჭირე, ყველანაირად ვეცადე, რომ
ჩავთვლი ხავი იმ იდეოლოგიურ, დემოგრაფიულ, გეოპოლიტიკურ გაუმჯობესებებში, რომლებიც მიმაჩნდა და მიმაჩნია ქვეყნისათვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვნად. და როცა ვნახე, რომ ანტიდისკრიმინაციული კანონი მიიღეს, ნარკოტიკების პრაქტიკულად ლეგალიზაცია, დეკრიმინალიზაცია მოახდინეს, კაზინოები გაამრავლეს, მაბუჯის კეთებაში ჩაიხჯენ, ფეხებზე დაიკიდეს ის, რაც მე ღამე არ მაძინებს. და რომ დავინახე, რომ საერთოდ არ ედარდება მაკაცეკ თემები, აი ვერც კი უხსნი რა, როცა ესაუბრები, აი რა რა, ესე გეკითხება. Ну, რაღა გზა დამრჩენია. Да, ეს არის ერთადერთი გზა ამ საზოგადოებრივი დისკურსის ქემაინც აი ესეთ ღობედ დაყენებამდე. ანუ მათ შეუვალ ტვინებში გასაგები მაინც უნდა იყოს, რომ აი ამას და ამას თუ შვებიან, უამრავი ხალხი ვერის ბახში გამოვა, ქუჩაში გამოვა, წინააღმდეგ მათ არ ესმით რატო, იმიტომ რომ დელეცები არის. მე რომ წერენ, რომ შენ ხო ბიზნესმენი ხარო, მე ერთი ყოველთვის ვიძახდი, რომ ზარმაცი პოეტი ვარ, რომელიც მე საქმე შემთხვევით გავხდი. მაგრამ მე რაც შემცხოვრებაში მიშოვია, აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე ჩემ ქვეყანაზე დამიხარჯია. მე ბიზნეს მის ქველმოქმედებაში ვერ შევედრები და კიდევ ერთხელ მასშტაბებით და კიდევ ერთხელ აი ამ პიროვნულ ფარიკაობას და პატარა კაცობას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს ჩემთვის. მაგრამ მე სხვა მენტალური სტრუქტურა მაქვს და მაგ ადამიანს სხვა, მისი მოტივაცია სულ სხვა არის და ცემი სულ სხვა და ღმერთმა უშველოს და გაუმარჯოს. უბრალოდ რაც არ უნდა თავის აი ამ დაფინანსებულ პრესას და მედიას დაავალოს ჩვენზე ტალახის სხმა, შესხმა, ну ჯერსი მე ყოველთვის ვცდილობ, ყოველთვის არ გამომდის, რომ ავირიდო მათზე ესეთი უშუალო პასუხი. აკაც იმითო აკომენტირებ, რომ ეს პრესა არ არის იქით ლიბერალ ჯინკების პრესა, ეს არის აქეთ, რომ ეროვნულობს და სინამდვილეში ბიზნეს ფულზე ნებისმიერ დაკვეთას რო ასრულებს, აი ესეთი პრესა. და მარტო მაგიტო ვაძლევ თავისუფლებას, რომ ესე გავმოვეხმაურო, მაგრამ ვეხმაურები არა მათ, არამედ ბიზნეს. ბიზნეს ნუშვები ამას. მე არ ვერიდები პირდაპირ დიალოგს შენთან, იცი შენ ერთადერთი რაშიც მე ვერ წამოვალ არის, რომ შენი ეს ვიყო, რა ქვია, ქვეშემრდომი და ეს რა ქვია, უღალატო იმ პრინციპებს, რომლებსაც შენ ამდენი წელია ღალატო ეროვნულ პოლიტიკაში მიმართებაში. ამიტომ შეგაიგაც თუ რამე სათქმელი გაქვს, აგერა ბურთი და მოედანი, რომელ პლატფორმაზე წინდა შევხვდეთ, ღია ჩემი ესა დაპატიჟება, დებატები და არ ქვის საუბარი და დავსვდეთ და ხალხის წინაშე ვისაუბრებთ, მაგრამ მიქსევ ამ შენ გოშიებს და მე შეიძლება ერთი რაღაც თქვა მაგ თემაზე. შენ თავსოთეც პატევი და მეც პატევი და ამ ქვეყანასაც რა. რასაუბრობ. მე მინდა ერთი რამე ვთქვა, რომ მე აქ არის კიდე ერთი რაღაც ასპექტი რა. ჩვენ ყველანი გავიზარდეთ იმ საზოგადოებაში, რომელშიც შენ თუ პირადად იცნობ ადამიანს, ხო, და შეხვედრილ ხარ და რაღაცნაირი ურთიერთობა გაქვს, იმას არ ელაპარაკები არანაირი გაზეთიდან და ტელევიზიიდან. თუ რაღაც უკმაყოფილება არის ორ ადამიან შორის, სულაც რომ მტრები იყვნენ, იმათ უნდა ერთმანეთში გაარჩიონ ეგ და აქ არ უნდა ჩაერთოს ოჯახზე საუბარი, აქ არ უნდა ჩაერთოს რაღაც პირადი რაღაც კრიტიკა და ასე შემდეგ. და მოუწოდებდი, თუ მართლა არის ეს დავალება, ვთქვათ ივანიშვილის, ხო, რომ პირადად თუ აქ რამე პრეტენზია შენთან მოვიდეს და კაცურად გაიაროს ეგ რა. ზუსტად და ეხა ვინმე მეც ვერაფერს ვერ ვიტყვი. ხო, კი ბატონო, და ზუსტად და ვინმე მეწოს, რომ კი მარა შენ ხო პრესის კი არა, ნუ ტელევიზიის საშუალებით მიმართავ და შენ ამას რატო აკეთებ? ხო, მე თირჯული, მე პირდაპირი კონტაქტის და ამ საკითხებზე დებატების მეტი არაფერი ნდომებია არასდროს. ხო. მასთან. Ну, в любом случае, მე ვთვლი, რომ ეგრე უნდა მოგვარდეს. Ну, მე არაფერი არ დავიშურე იმისთვის, რომ დამიძახეს მაგისმა ქართული ოცნების დიტო ხონდაძემ და თამარა ჭუბინიშვილმა და იმეებმა დემოგრაფიაში ვეპატიჟებდი, რომ გადავყევი ხელები დავიკაპე წერტი წელი ვიმუშავე და მე ველოდებოდი, რომ იმებო და შემ. ანუ მე არასდროს არ დამიშურებია. მე რამდენიმე წელი რომ გავიდა ამ დაპირისპირების მე ანტიდისკრიმინაციული მე
რა ქვია, ყველაფრის მერე რა, სამართლიანობის არაღდგენის, ნარკოტიკების მერე, რომ ჩემთან მომონდა სახსი მოსვლა, მივიღე პატივით დაუჯექი მერე ვესტუმრე მას და ამიტომ არასდროს მე კარი არ დამიკეტია რა და არც იმასე ვარ. ხო, ყოველ შემთხვევაში მე ესე ვფიქრობ. ჩვენი წესი და რიგი ეგეთი. არ გაბრუნებობის აღბროთ პირდაპირ ღმერთმა ხელი მოუმართოს კაცო, ეს ხო იცი? მაგასთან ლაპარაკი და ისა შეძრომა და მისგან ფულის აღება სამწუხაროდ უამრავ ხალხს უნდა. უბრალოდ ეხა ფაქტია, რომ ჩემ შემთხვევაში ეს არ არის ჩემი ინტერესი და მას არ აინტერესებს იმ ხალხთან ურთიერთობა, ვინც დამოუკიდებლობის მოსურნეა რა. ხოლო მოკლედ რა, მე აი მოდი აი ესე ვიწყოდი რა, ვისაც არ ესმის რამოდენად დისკომფორტია ეს ყველა. ახლა ვინმე დამცინებს, რომ შეკაცო რა, სუ ტელევიზორში ხარ და იძახი, რომ დისკომფორტი. ეს არის ჩემი мотиваცია, ხო, არის ერთი, რომ ერი წდება, ნადგურდება დემოგრაფიულად და პოლიტიკა ამის ინსტრუმენტია. და ამდენი წელია არკეთდება ის, რას უნდა გააკეთდეს. აბორტების აკრძალვა, კაზინოების აკრძალვა, ნარკოტიკების აკრძალვა, მაღლივი корпуსების მშენებლობის აკრძალვა და ეროვნული პოლიტიკის გატარება, რუსეთთან პირდაპირ დიალოგი, რომ აფხაზეთში ცხინვალში დავან, ყველაფერი, ეს თითქმის ანტიპოლიტიკა ეროვნული თვალსაზრისით რა. და სანამ ამას ესე გარედან ვიძახდი, გასმის? Ну, ა, დიდი ბიზნეს თუ დაუპირისპირდებოდი, მისი ხელქვეითი პრესა მე დამარტყავდა, ტალახს შემასხავდა, დამცინებდა, ესა, მიუხედავად იმისა, რომ თავი დროზე რეზო ამას უკელმა მთხოვა, რომ მეეცი ინტერვიუ და მარტო რეზოს ხაზრით ეს ნაბიჯი გადავდგი და ადრეთ გვიან ბოლო თუ არ დაშოშმინდნენ ამაზეც მეტ კომენტარს გავაკეთე რა. მაგრამ ყველაზე მურტალი აი ამ პროცესში არის ბიზნეს სიყრუე ეროვნული პოლიტიკის აქტუალურობის და ანუ მე დავრწმუნდი, რომ მას საერთოდ არ ესმის არათუ რა არის ეროვნული პოლიტიკა, არამედ მე რას ფაფხულობ, მე რა მადარდებს. გესმის? მას მეაზნია, რომ ეს რაღაც ახირება. ახირება კი არა, აი პოპულიზმი, რომ ვეცი ფულები დაიწერო და რაღაცა რა. და ეხა კიდევ ერთხელ რა, კაც რო ამისათვის მოკლავე. მე ეჭვი არ მეპარება, რომ მე მომწამლეს სამწუხაროდ. და მამამისი რო ამას გადაყვება და შენ რო ესე მოიქცევი ამის ყველაფრის ფონზე რა. და კიდე ეს რა ვიცი, დაკვეთებს რო აძლევ, რომ შენმა ხელქვეითმა ვიღაც პრესამ იმ ხალხზე ფაჩოს ვერც ბრაზდები, იმიტომ სამწუხარო ბიზნეს არის ფულით ტერორისტი რა. ანუ ან მის ქვეშ ხარ, ან განწირული ხარ შიმშილზე. მაგიტო ეს ამდენი კონფორმისტები რო განაცდნენ და გაგიძნენ, იმიტომ რომ ახიაც, მაგრამ თვითონ სისტემა ქვეყანაში ისე შექმნილი, რომ თუ არ ახარ, ასე ვთქვათ, იმის ქვე არაფერ არ დახმარება რა, ყველაფერი ჩაკეტილია რა. ხო და ეხა პრესაშიც ეგრეა, რაკნას იმ ხალხმა კი არ ამართლებ და კი არასდროს არ გავიგებ მე ეგეთ რაღაცებს, მაგრამ ეს რა ქვია, უმეტესად არის რა ის ჯამაგერი, რაც ამაში სახში მიაქრო თავის ცოლშვილ საჭამოს რა. აი ვერ გასმის აი როგორც ყო, ახლა შენდობა ცოტა ესეთი სიტყვა, შენდობა არის რო გთხოვენ შენდობას და რო შეუნდო, ხო? მაგრამ როგორც არ უბრაზობ იმაზე, ვინც მე მომწამლავდა და მკლავდა და დარწმუნებული ვარო ის ოფიცერი, ვინც ამას ასრულებდა, დარწმუნებული იყო, რომ კარგს აკეთებს, თავის თავს დააჯერა, რომ მე არ ვიცი რუსეთის აგენტი ვარ, მოღალატე ვარ და მკლავდა რა. ესმის რა, თვითონ კაცი, აკაცი გივია რა. ეხა ხო არ ეტყვის თავის თავს, რომ იმას კაც კალმით კლავ იმისთვის, რომ ესა რა ქვია, ფული ავიღო ამაში. არა, ის არის ესეთი და ასე შემდეგ. მოკეთ რა. სათაშორის ეგ ყველაფერი არის ის მთავარი მიზეზი, რის გამო არც ერთ ჩემი ოჯახის წევრს და არც ერთ ჩემ მეგობარს ამ სტუდიაში მსხდომი ხალხის ჩათვლეთ, ხო, შორტიკოს ერეკლეს ასე შემდეგ დასანახა და არ უნდა ესა რა ქვია. პოლიტიკა და კერძო საუბრებში ეს ძალიან გაფრთხილდა ჩანს, მაგრამ ჩვენ რა ვუყოთ აი ამ სახურების უმადურ იდეალიზმს, რის სანაცვლოდაც მე პირადად ამდენი წელია დაწინვის, შეურაცხყოფის, სიკვდილის, სიმწრის და წამების მეტი არაფერი არ მინახია.
განსხვავებით იმ ხალხისგან, ვით მაგარი პრაქტიკული არა, როცა საჭიროა ბიზნეს გულისხმობა, მიშა საფინანსებს, თუ მიშა საფრთხე გახდა, თვითონ მოაზრდება ხელისუფლებას და ყოველთვის ცხენზე ზის რა. ამიტომ ჩვენ ვართ ლუზერები პოლიტიკის, ისინი არიან გამარჯვებული. ჩვენ გინებულ, ხოლო თქვენ დიდებულ, როგორც მოწმე. წვენდა წერეს. რა, აი ისეთი გაუგებრობაც კი, რომელიც ორ ადამიანს შორის შეიძლება მტრად მოგეკიდოს, ხო? თუ მიხვალ და დაელაპარაკები, შეიძლება ეს ყველაფერი გაქრეს. შეიძლება შენ აზრზე დარჩე, ის თავის აზრზე დარჩეს, ხო? მაგრამ ჩინური ვასაძეების კეთებას ჯობია ნამდვილ ვასაძეს დაალაპარაკო. მე აი აქტავე რამდენჯერ მითქვია დღესაც აბიძინა არ მე აჯერტი ბიძინამ დაანგარგა ის რომ მე ის არ მძულს. მე მისთვის არა ვარ რაღაც პირადი საფრთხე და სასიკვდილო მტერი. რა თქმა უნდა. ბიძინა არ მიმასნია საქართველოს რა თქმა უნდა მტრად. უნებლიე მტრად ნაღდად მიმასნია მისი აბსოლუტურად უწუ და შეუვალი ლიბერალური პოლიტიკის გამო. გესმის? და უბრალოდ რო სხვა მეთოდი რო იყოს ამ თემატიკის ზევით ატანისა გარდა პირდაპირ მასზე მიმართვისა. ანუ ყურე, სანამ ჩვენ აქედან მიმართავდით, ვიყრუებდნენ, აი როგორც ჭინკებმა სიუჟეტი გააკეთეს ეგრევე. ხო, ხო, ეგრევე. და ამუშავდა, გესმის? ჩვენს თუ არ გააკრიტიკეთ, აბა რა გინდათ? ერთი მხრივ ამბობთ, ოპოზიცია არ აქვს. ნაცები და გეთახოვეთ რომ ნაცები ოპოზიცია კი არ არის, კრიმინალები არიან, რომელიც ციხეში უნდა გეძდეთ ამდენ წელია, მაგრამ თქვენ მოინდომეთ ესე, რომ ეს საფრთხობელა ოპოზიცია ყოლოდათ, რომ სუყოფილიყავით ხელისუფლებაში და ყველანაირად ცდილობთ რა, სულ რაღაც სიმულაკრებს ქმნით მათ შორის ამ ეროვნულ პლანზეც რა და არ გამოგდით. მე ამბობს რომ მოდით რაღაცა შევქნათ იქნებ, მაგრამ როგორც კი მოდის კრიტიკა, ეგრევე ემაში ვარდებით და მოკლედ ძალიან გაწოლებულები ხართ ამ თქვენივე ფულითა და ხელისუფლებით რა და ვიყავით უბრალოდ თავისუფლად რა, ცხოვრება გადის ამასობაში და არ შეიძლება ამ მანდრაჟის ჰოლოგრამას გადააყოლოთ მთელი ჩვენი თაობა და ჩვენი შვილების თაობა რა. ასაგრძალია მაღლივი კორპუსების შენებლობა, კაზინოები, ნარკოტიკები, აბორტები, გასამართია პირდაპირ დიალოგი რუსეთთან, რომ დაუბრუნდეთ აფხაზეთში და ცხინვალში. თუ გამოვა, რომ არ გვიწყინონ და არ გაგვიგიჟდნენ ამერიკელები და ევროპელები, ფლატკაი, თუ არ გამოვა, თავში გვაუხლიათ, იმიტომ რომ საქართველო უნდა გამთლიანდეს. აი, გეუბნებით ანაბანაჭეშმარიტებებს, რომლებიც ფეხებზე კიდიათ რა. იმიტომ რომ იქ ვიღაც თქვენი ყავიჭი კი მამიდა კაზინოს ფლობელი, აქ ვიღაც პოლიციელები არიან ნარკოტრაფიკში ჩაფლულები, აქ ამერიკელების გეშინია და ювеналური იუსტიციას ვერ გზალავთ, აქ სექსუალურ გარყვნილებით გატანეთ ყველა ტელევიზია და ყაი ტიპები ხართ რატომ? ხოდო იმიტომ რომ ნაცები არიან ცუდები. და კაი რა, ნუ კომედია გახდით უკვე რა. კარგი, ქართული ახალი გაგვიძახი ჩვენს მენიუში. ქართული ამბებით დავიწყოთ პირველ რიგში. რამე მოხდა საქართველოში? როგორც იქნა? ჩინეთის სახალხო რესპუბლიკამ საქართველოს მოქალაქეებისთვის უვიზო მიმოსვლა დააწესა. ამის შესახებ პრემიერმა ირაკლი კობახიძემ მთავრობის ხტომაზე განაცხადა რამდენიმე დღის წინ, როგორც მან აღნიშნა, საქართველოს მოქალაქეებს შეუძლიათ ჩინეთში უვიზოდ 30 დღის განმავლობაში იმყოფებოდნენ. შევახსენოთ მაყურებელს, რომ ჩინეთის მოქალაქეებისთვის უვიზო რეჟიმი საქართველოს მხრიდან 2023 წლის 11 სექტემბრიდან ამოქმედდა. ეს იქაც ეგრეა, 30 დღეზე მეტი არ შეუძლიათ ჩინელებს. კი, ანალოგიურია. ხო, ნუ ეს სარკისებულია რა, რეალურად. Ну, რაც უფრო მეტი იქნება ესე დიდი ეკონომიკის ქვეყანასთან, მე მგონი მიმოსვლა და ურთიერთობა ცუდი არ უნდა იყოს ჩემი აზრით. ახლა მე მაგაში კარგად ვერ ვიკვირი. თუ ჩვენ ეკონომიური რამე ეს არ გვემუქრება აქედან. არ ვიცი ეს შენ უფრო იცი ლევან, თუ რამე საჭიროება არ არის ამ ესეთი გახსნილობის ამ შემთხვევაში.
იცი რა, მე ყველაფერს ვცდილობ რაღაც პოზიტივი დავინახო და განვავით, ხო, და ერთის მხრივ მე უდაოდ ვარ მომხრე, რომ ქართველ საქართველოს მოქალაქეს კონდეს რაც შეიძლება მეტგან უვიზო მიმოსვლა. მეორეს მხრივ ვიცით, რომ ეს გულისხმობს რეციპროკალურობის, ანუ სიმეტრიულობის პრინციპს. Reciprocal nationals, ანუ ერთ ქვეყანა იშვიათია ეს ასიმეტრია, რომ ერთ ქვეყანას ესე აქვს, როგორც ჩვენ რუსეთთან ქონდა წლების განმავლობაში და იმას ესე აქვს, რა. და ну თუმცა თქვათ ევროპულ ქვეყნებთან ხშირად არის ასიმეტრია, ასე შემდეგ, რა. მოკლედ, ну აი სანამ ჩვენ უვიზოს მოგცემდნენ ევროპელებს, ჩვენთან ქონდათ უვიზო და ამერიკელებს და ასე შემდეგ, სუსტი და პატარა ქვეყნების ხვედრია, მაგრამ თითოეულ შემთხვევაში ქვეყანა უნდა შეწონოს თუ სიმეტრიულობის, თუ ასიმეტრიულობის შემთხვევაში, რას იღებს და რას იძლევა. ეხლა შენ თუ გახსნი მაგალითად რომელიმე აფრიკულ ან ახლო აღმოსავლურ ქვეყანასთან უვიზო მიმოსვლას, ну, ცხადია, რომ ქართველებს იქ ბევრი არაფერი ესაქმნება, მაგრამ ქვეყანა უცებ გაგევსება იმიგრანტებით ამ ქვეყნებიდან, ხო? რომლებისთვისაც თვითონ ჰაერი და კლიმატი და წყალიც კი ქართული უკვე სამოთხეა. გესმის? ხო და ეხა მიუხედავად ჩემი ძალიან დიდი პატივისცემისა და ინტერესისა ჩინური კულტურის მიმართ და აღიარებისა მათი წარმატებისა და სურვილისა, რომ ჩვენ სტრატეგიული ურთიერთობები გქონდეს, ხო? ჩინელებისთვის აქ შეუზღუდავი უვიზო შემოსვლა, მე მიმასწინე სახიფო. მე ბევრად უფრო მომხრე ვიქნებოდი კვოტირებული იმპორტისა ჩინელი სპეციალისტების. აი გვიშენებენ გვირაფს, კვოტის შიგნით უნდა ჩარჯდნენ. აი რაღაცა ხდება ინდუსტრიულ ფრონტზე. არავითარ შეფრთხება, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ მათთვის, ხო? მაგრამ ეხა ჩვენ რო ავიღეთ უვიზო მიმოსვლა ჩინეთთან, რა, ადგება და გავარდება ჩინეთში ევრი ქართული ბიზნესის საკეთებლად, ტაქსის ვერ შეუკვეთავ. თუ ჩინური არის. აი გიოდონაძე და ბასიანის ბიჭები გასტროლებზე რო იყვნენ, რესეპშენზე სასტუმროში ვერ აუხსენით რომ ტაქსი გვინდა. ესმის იმდენად მონოლინგუალური კულტურა. ამიტომ ხა მე წარმოვიდგინო რომ რაღაც ძალიან დიდი შესაძლებლობები უვიზო მიმოსვლის გამო გვემუქრება. არ არის. საფრთხეების ნაკლებია, თუ ევროპაში გაიზიდა ნახევარი საქართველო. ფანტაზიურს ველოდით რომ რამე кай იქნებოდა. აი მოდი შევწონოთ. ევროპაში უვიზო მიმოსვლა ვიღაც ლიბერალი დედაკაცების ოცნების გარდა რო იქ გაატასაო ბარსელონაში უვიზოთ. კარგი რა მოგვიტანო. შოპინგი. ა? შოპინგი იმაში რომ ბიზნეს თვალსაზრისით ან ბევრმა ქართველმა შეძლო იქ რაღაც ბიზნესების აწყობა. ამ არა, სამაგიეროდ ნახევარი საქართველო გაიზრდა ძიძებად და მოსამსახურეებად და ესა დემოგრაფიული პრობლემა მხოლოდ გაგვიღრმავდა ამის გამო, ხო? ეგრე არ არის? კი. ხო და ამიტომ თითოეულ ასეთ შემთხვევაში ძალიან შესაძონია სტრატეგიულად რას იღებს ქვეყანა, რა. იმისთვის რომ მე ზუსტად დავაკომენტარო, მე უნდა ვიცოდე ჩინეთთან ხელშეკრულებების, ну, შიდა კონფიდენციალური შინაარსი და რას გვაძლევს ჩვენ ეს ყველაფერი. და რაღაც კვლევაც ალბათ, ხო, ლევან? კვლევა. რა თქმა უნდა, თან დინამიკაში, ხო? მაგრამ ყველაფერს ხვაზე დაკვირვებით, ვიცი რა, რომ დიდათ არ ედარდება ეროვნული პოლიტიკა ქართული ოცნების მესვეურებს, ხო? მე ვშიშობ, რომ ეს რაღაცა სახიფათო არის, რა. კიდევ ერთხელ უყურე 23 სექტემბერს ვერ ეკლენგვით რა გაიხსნა უვიზო ჩინელების, ჩვენ ნახევარი წელი ველოდეთ რომ იგივე მიგვეღო. არა, 2023 წლიდან არის გახსნილი 2023 წლის 11 სექტემბერს პოდიში. ანუ ნახევარი წელი ველოდეთ რომ მათ მოეცათ ჩვენთვის ის რაც ჩვენ მათ ავანსად მივეცით. უკვე მაგაში ჩანს ასიმეტრიულობა და ჩვენი ჩაჩაგრულობა, რა. შეკაცო უთხარი რომ აი მე ბოროცამდე ხართ. ესმის იმ სხვა დეტალებზე რო არ ვილაპარაკოთ, რაზეც თქვი, რა. რო დავამთავრო, ერთის ხრი უვიზო მიმოსვლა ვაჭრობისთვის, ინდუსტრიისთვის, საქმიანობისთვის კარგია, მაგრამ ყოველ თითოეულ შემთხვევაში კონკრეტულად არის სანახავი და ქართული ოცნება სამწუხაროდ არტოვებს ამ
12 წლის განმავლობაში ჩემზე ეროვნული პოლიტიკის მესვეურის შტაბეჭდილებას გასმის და ამიტომ მეშინია ისევე როგორც დარწმუნებული ვარ ჩვენ მაყურებელს რაში მოგვატყუე საკაც. ლევან, ერთ რამეს ვიტყოდი დასაცავად ქართული ოცნების, რაც თვალსაჩინო ისეთი. ხოიცი ეგეთი რაღაც კანონივით არსებობს, რომ როცა ახალი თანამდებობის პირველი პირი დაინიშნება, 100 დღეს აძლევენ რა იმას, რომ აი გამოიჩინოს თავი. ჩვენ ახალ პრემიერ-მინისტრი ყავს და ნახოთ, იქნებ ეს კაცი ცოტა სხვანაირად აანალიზებს ამას ყველაფერს და ყოველ შემთხვევაში ჩვენ უნდა ვისურვოთ, რომ შეიცვალოს კეთილისკენ რა, ბევრი რამე შეიძლება იგივე შენ ნათქვამსაც ვიღაცა მოისმინოს და ასე შემდეგ რა, 100 დღე დავაცხადე. იგი აფარეთ ის მუშაობს ნაკ რა, ეს ამე შემოსავალს გვაძლევს ეს თუ რა, ვიხარდებით სურათას პრივატს და ას ლაპარაკო, რა თქმა უნდა. კი. უბრალოდ შენი მარადიული პაციფიზმი და ოპტიმიზმი მე მხიბლავს. მე მახსოვს როგორ მიძახდი, რომ აი სალომეს მივცემ ხმას და კარამე кай იქნებ გამოვიდეს და ასე შემდეგ. ამიტომ შემპირს ჩაკარე. ხო, ხო, აი მაგას ვიცი. 100 დღე შემპირს. ზადვარ დაახდე, მე ზადვარ გავხდე კოცი. კი, კი. კორპუსების აგზალვის, კაზინოების, ნარკოტიკების გარყვნილების და ნუ ყველაფერი მის შეცვლით და აფხაზეთში ცხინვალში ჩვენი დაბრუნების სანაცვლოდ მე მზად ვარ გავხდე ყველა კოცე უფრო. ძალიან ბევრს ითხოვ, გეგე. ერთიანად. შემდეგ ნიუსაჩი ეხება საზოგადოებრივი მოძრაობა ხალხის ძალა განცხადებას აუცილებს, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ენტონი ბლინკენის ბრძანებას ეფუძნება, რომელიც მან 5 თებერვალს გამოსცა, შეგახსენებთ, რომ სახელმწიფო მდივანმა თანამშრომლებს მოუწოდა თავი შეიკავონ ისეთ ცეტყვების გამოყენებისგან, როგორებიცაა ქალიშვილი და ვაჟიშვილი, ცოლი და ქმარი, ასევე ბრძანებაში ნათქვამია, რომ გენდერული სოციალური კონსტრუქციაა და ადამიანის გენდერული იდენტობა შეიძლება არ ემთხვეოდეს სქესს, რომელიც მას დაბადებიდან მოსდგამს. ხალხის ძალაში ფიქრობენ, რომ სევდოლიბერალური პროპაგანდის მთავარწყაროდ უმაღლესი საფეხურის ოფიციალური დასავლური სტრუქტურები აქ ცეული. საზოგადოებრივი მოძრაობის წევრები კითხავენ, არის თუ არა ამერიკის შეერთებული შტატები თავისი არსითა და შინაარსით საქართველოს სტრატეგიული პარტნიორი. ისინი ასევე აცხადებენ, რომ ამერიკული გაგებით სტრატეგიული პარტნიორობა არ ამჭიდრო ეკონომიკური თანამშრომლობა, არამედ ქვეყანაში რადიკალიზმისა და ლგბტ პროპაგანდის გაღვივებაა. საკითხზე კომენტარი გააკეთა ასევე შალვა პაპუაშვილმაც და აღნიშნა, რომ მსგავსი საფრთხეები საქართველოშიც მოსალოდნელია და ამ საკითხს სერიოზულად უნდა მოვეკიდოთ საკანონმდებლო ორგანოში. ასევე სიტყვით გამოვიდა საქართველოში ამერიკის ელჩი და აღნიშნა, რომ ამერიკა საქართველოს ყველაზე მსხვილი მხარდამჭერია. ხო, ძალიან საინტერესოა ის განცხადება, რამდენად კავშირშია წინა ამბავთან, არ ვიცი, თუმცა დაემთხვა დროში. ლევან, ამ სუროგატ ვასაძებზე რო ვიზახოდი, მე ასე ვთქვა, ჩინურ ვასაძებზე რაღაც მსგავსი რამე მაქვს ახლა ამ განცხადებებზე, იმიტომ რომ ეს ხალხი, ვინც ახლა ამ ხალხის ძალაშია და გამოეყო ქართულ ოცნებას, ყველას აქვს მიცემული ხმა, ყველა იმ LGBT კანონებზე, რომელიც მიიღო საქართველოს პარლამენტმა და ეს ჩინური ვასაძეები. ეს არის რიგით მეხუთე პროექტი ბიზნეს მიერ დაფინანსებული ეროვნული სიმულაკრებისა. მე ყველა ჩაპლავებული, მე ერთადერთი რატომ ვიკავებდი და ვიკავებ თავს, იმიტომ რომ თავის დროზე მგონი მან ამ გამოყოფილებში იყო ჩემთვის, თუ მართლა ეს ორად მახსოვს, ძალიან საყვარელი და პატივსაცემი დათო კაჭარავა, ჩემი საყვარელი რეგბისტი, არაჩვეულებრივი ვაჟკაცი და ყველა დროის ერთ-ერთი საუკეთესო შუამარბი მსოფლიო რაგბიში და ისე მიყვარს დათო, რომ კაჭირო აი ბიჭო, ბევრი გვიყვარს ჩვენ, მაგრამ რაღაცნაირად მაგრამ ეს ხალხი ძალა ლიჯავს რა, ერთი რო წერემ სევდოლიბერალურს რა, აი ჯიგრულ ლიბერალურს ფარს უჭერე, რა ტერმინია ეს, რამდენი წელია ვიძახი. მე მათ ვურჩევდი, რომ
აი როგორც მე ჩემ დღიურს ჯვარი წერია ყოველს ხალხი ძალ უძურის დღიური დავარქვე იქნებ ხალხის უძურება დაარქვა თქვენს ამ მოძრაობას იმიტომ რომ მართალს იძახი შოტიკო თქვენ არა ხართ თქვენ კაი ხალხო ქართული ოცნების ნაშიერები რომლებმაც შემოიტანეს საქართველოსი ანტიდისკრიმინაციური კანონი არა მხოლოდ ანტიდისკრიმინაციური ბევრი კანონები რომელსაც ჩვენ აკრიტიკებთ რა ამიტომ ესა როგორც უცებ ვიტყოდენ ჩიაბ კაროა მჩალა აბასებ მალჩალა რა არ ვიცი მართალი გითხრა და პაპუაჟმა რა თქვა საფრთხე ესეც გლიჯავს ძალკე პარლამენტის თავმჯდომარეა კაცი და საფრთხეები გვეკუში რა საფრთხეები გვეკუო შენ თუ ეროვნული ხარ რატო უნდა აგვეგრძალო ჩვენ თალიშვილის და ვაჟიშვილის თქმა ერთი საფრთხეები ჩვენგან შენ გვემუქრება შენ რა საფრთხე გემუქრება როგორც ქვეყნის ხელისუფალს ერთი აგვი ხო ნუ აბსოლუტური ნონსენსია ეს მათი განცხადება არა აი ვერ გავიგე გასვის რას გულისხმობ და ვადლი პაპუაჟმა თუ საფრთხე იმაში ემუქრება რომ ვერ დაამკვიდრებს ამებს. ხო, ხო, ხო. ჩვენი დროის ტრაგედია ხო ეგაა რომ ეს კაცი ას დრამას რო იძახის, ორმაგი ინტერპრეტაცია შეიძლება. შალვა ვაპოაშვილი როგორც ქართული ოცნების მხრიდან პარლამენტის თავმჯდომარე რომელსაც მაგავე პარლამენტში მიიღო ანტიდისკრიმინაციური კანონი, როცა ამბობს რომ საფრთხე გვემუქრება ამ თემაზეო, მიდი და გაიგე რას გულისხმობს. არ ვიცი, არ ვიცი. შეფ всё пропало რო არ ვიცი სანამ პანიკა არა ისინი ხო საერთოდ გლიჯავენ ეს ეს ორველის სამყაროში ჩამოყალიბეს ამერიკელები აღარ შეიძლება თქვა ვაჟი კალიშვილი ცოლი ქმარი გასვი აბა რა თქვი მაგი თუ არ თქვი ნევაროს ხა თელმა ცხონებულმა გივიკო კამუშაძემ ჩემ ნათესავმა ჭალაში ჩემ სოფელში ჩავიდა ინგლისში და მე რე გარდაიცვალა ბევრი ტრაგედია გადაიტანა მაგ ოჯახმა და ძალიან მიყვარს ესო мамаო ეკაეოვნება ჩემი გარბიძაშვილი ჩემი საყვარელი კამუშაძე აი ხო გეოვნებოდი რომ ბავშვობაში ესო რა ქვია ინგლისური უნდა გესწავლა ხა გივიკო ეს დევიდ კაცია ვერსად ვერ ეტევა ამ იმაში იყო ამ ლონდონში და სიგარეთს არსად არ აწევიებენ. ხო და აივანზე იქ რაღაცას ეწევა და მე შემომჭილა მაშინ ჩვენ ინგლისში ვცხოვრობდით, რომ ესა რომ წესწავლო ეს ინგლისური, რაზე დაველაპარაკო ამ ჯემეზობელს. მე თქვენი როგორ ბრძანდება თუ მოსავალი როგორ გაქვს? წრეულს. ამ ლონდონში მეზობელს ხო და ესეა ეგეც ახლა ქალიშვილი თუ არ თქვი ვაჟიშვილი კაცი ქალი არაკაცი მამათმავალი აბა რაღაცე ვილაპარაკოთ აიფონებზე არ მან ხო იცი როგორი მომენტია რა ესე იგი რასაც იტყვის ბლინკენი ეს არის მათთვის ისა რა ქვია რა უნდა შეასრულონ რა იმიტომ ნუ მეტროპოლიამ თქვა და კოლონიამ უნდა შეასრულოს და აგ პალესული ვიკენდი სრული ჩურჩუტია რა ქნა ხუცი რა ხო მოკვდა იქ ისრაელის მხარდაჭერით და მანამდე უკრაინის და ხო რა პარეცი ტიპი არის საგარეო საქმეთა მინისტრი ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის თავმჯდომარე ხო ქართულად მისი გვარი არის ბაჭონაშვილი თვალ ბაჭუნა ბლინკინგ არის თვალის ბაჭუნა ბლინკ ხო არის და რა თქვა არ გაინტერესებს მე პერადი სამაკო აი როგორც ისრაელზე აქ პერადი რა და ჩემი წინაპრები მაგრაი ჩაგრებოდნენ რუსეთიდან არიან და საიდან არიან კითხა კიევიდან მთელი ნარატივი გაუფუჭა ნოიანია ერთინა ნაციონალში გაიყიდა რომ ჩემები რუსეთიდან წამო მაგარსი ჩაგა საიდან კიევიდან ნუ აი ხო და ნუ პრინციპში ძალიან უხერხულ მდგომარეობაში واردება ის ხელისუფლებები რომლებიც გარდან იმართებ ყოველთვის და ნუ რა თქმა უნდა ბევრი სასაცილო ამბები იქნება როდესაც იქიდან მოძდით თავი ისენი რა ქვია ბძანებები თან აქ ვერ ასრულებენ გაგემთლათ ისე როგორც უნდათ რა აქ ამის გადმოტანა ხო ცალკე რა ცირკია მე სიცოცხლეში წერა გრამას ყველაფერს და დარტმანბული ორ ჩემი კვლობის დაკვეთა მოდიოდა არა ბიზნესგან არამედ მათგან ხო აა მაგრამ ხო ვერას ვერ დააბრალებ
მე არა ორი აზრი არ არის რომ ეს იყო ანგლოსაქსების კაცო ეგ კრისტინა პუშოს სტატია წაიგითხე გააჩერეთ ეს კაცი სამგვიან არ არის ხო ეგ მახსოვს ეგ კალი იყო მამაშა ყველა არასამთავრობოსი აღმოსავლეთ ევროპაში და პირდაპირ დაწერა სტატია ხო და ეს პაპუაშვილიც არასამთავრობოებიდან მოდის იმაში იყო მე გონსოროს ფონდში იყო ხო და ეკიდან კაცი მოგლე ტეხასი თუ გუშველის რა კი კი გავაგზავნე ე ბატონო უცხოურ ამბებზე გადავიდეთ დნესტრის პირეთში 28 თებერვალს ყველადონის საკანონმდებლო ორგანოს ეგრეთ წოდებული დეპუტატების ყრილობა გამართა ყრილობის მონაწილეები რუსეთს დახმარებისთვის მიმართავენ მოლდოვის ცენტრალურ ხელისუფალზე ზეწოლისა და დნესტრის პირეთზე დაწესებული ეკონომიკური ბლოკადის მოხსნის თხოვნით ეკონომიკურ ბლოკადაში რომლის შესახებაც ყრილობის წევრები და რუსული მედია ამბოლდროს აქტიურად საუბრობს იგულისხმება მოლდოვის ცენტრალური ხელისუფლების იანვრის გადაწყვეტილება რომლის თანახმადაც დნესტრის პირეთში არსებულ კომპანიებს ხვების მსგავსად საბაჟო გადასახადი დაეკისრათ ეს გადასახადი კი ნეგატიურად დაისახა დნესტრის პირეთის ეკონომიკაზე შევახსენოთ მაყურებელს რომ დნესტრის პირეთი გარესამყაროს მხოლოდ ორი გზით უკავშირდებოდა ერთი გზა იყო უკრაინასთან სახმელეთო საზღვარი რომელიც კიევმა ომის დაწყების შემდეგ ჩაკეტა მეორე გზა იყო მოლდოვის ცენტრალური ხელისუფლების კონტროლირებადი ტერიტორია მიუხედავად ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობისა დნესტრის პირეთს აქტიური ეკონომიკური კავშირები აქვს დანარჩენ მოლდოვასთან ნო ეს ჩვენთვის ძალიან აქტუალური საკითხია დნესტრის პირეთი არის მოლდოვას აფხაზეთი და ცხინვალი იმ განსხვავებით რომ დნესტრის პირეთში მოლდოველები არასდროს უმრავლესობაში არ იყვნენ განცხავებით ცხინვალისა და აფხაზეთისა, სადაც ქართველები ვიყავით უმრავლესობაში, ხო? მოლდოვა შეიქმნა რუსეთის იმპერიის მიერ, იმიტომ რომ წარმოშობითა და ლინგვისტურად ისინი არიან რუმინელები და როდესაც რუსულ-თურქული ომები იყო და რუსეთის იმპერიასა და ოსმალეთის იმპერიას შორის მათ შორის მაგ მიმართულებითაც, ხო? მაგ ზონას, სადაც მათ გაანთავისუფლეს მუსულმანი, ვთქვათ, დამპყრობლებისგან, რუმინული ოიკუმენას, ასე ვთქვათ, დიდი ნაწილი რუსებმა დაარქვეს უმუსულმანო მხარე, ანუ ბესარაბია. რუსების ყველა არაბი იყო და ბესარაბა, ასე ვთქვათ, რა? აი ეს მიწა რუმინეთის გახდა ბესარაბია. ესმის მერე განთავისუფლდა მათ შორის ავსტრო-უნგრეთის იმპერიის და რუსეთის იმპერიის ერთობლივი ძალისხმევით დანარჩენი რუმინეთიც მაგ ეპოსში დაიბადა დრაკულა თქვენი საყვარელი ბავშვი და ახალგაზრდა სიბიუში სიბიუ არ ეგეთ ქალაქი იქ ხო ანუ ანუ არის ხა რუმინელი და მოლდოველი უფრო ახლო ერთმანეთთან ვიდრე თვით რუსი და უკრაინელიც მაგრამ მოლდოველებს აქვს თავიანთი ლოგოსი, თავიანთი დამოუკიდებლობის ესა სურვილი და ნახევარი მოლდავეთს უნდა რუმინეთთან შეერთება და ნახევარი ამოს გიჟები ხარ ახარ ჩვენ მოლდოველები ვართ, ხო? ეხლა დნესტრის პირეთი იყო აი ამ იმის ინსტრუმენტი რუსეთის, იმიტომ რომ თუ მოლდოვეთი რუმინეთს შეუერთდება, მაშინ რუმინეთი ნატოს ქვეყანაა და მაშინ ელი ასე ვთქვათ მოლდავეთიც ნატო გახდება რის წინააღმდეგაც რუსეთი რისთვისაა მზად აგერქე ვხედავთ უკრაინაში ხო და ამის ეს უძლიერესი ხალხია თავის ტრადიციები ძალიან ამაყი ძალიან ნაციონალისტი დაკები ძველი დაკები და რო უთხრა რომ მართმადებლები ეგეს ვთქვა ათაშორის რუმინელების განმანათლებელი ქართო ხო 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 ესე იგი მოციკულთა სწორი აი როგორც ნინოა ჩვენთვის მოციკულთა სწორი მასე არის მათთვის ანტიმოზ ივერიელი რომელმაც თარგმნა რუმინულ ენაზე სახარება და ჩვენ რეგბისტები როცა ვთამაშობთ ხოლმე მათთან ანტიმოზ ივერიელის თას ვათამაშებთ ერთმანეთში რა ხოდა ეხლა რას ვიძახი რომ ეს დაკები ხო მაგარი ხალხია მეომრები რომის იმპერია სხვა შორის რუმინელები რატო ქვია რომაულ ენაზე რომანულ ლათინურზე პრაქტიკულად ლათინურ რუმინული თუ ვიცი იტალიურს ძალიან ადვილად სწავლობ და რომეები არიან რომეები ანუ ხო ნახევარი ისინი იქით ციგნებთან ათისაობენ ბოშებთან სხვათა შორის ნახევარი მოლდოვური ემიგრაცია ძიძების და დამლაგებლების იტალიაში მუშაობს შენ რა გონდა
ხო და ეხა ჩვენ რომ მეგობრობდით და მეგობრობთ დღემდე იგორთან, დოდონთან, ყოფილ პრეზიდენტთან, იმისი რა ქვია. მოლდოვის. ხო? ну, вакацо ჩამოსული იყო ყარლეს ტბაზე ვიყავით ვიკეიპედ ზიგარი. მე შეხვედრივა, ერთად შეხვედრივა. მე თან იყო საუბარიც გვაქვს თუ გასულ ჩანაწერებიდან და კაბინეტში მე შენ სოსო და ეგ ვიყავით. კი, კი. ქვია, ვისაც აინტერესებს რუსულად ლევან მასაძე ვიზიტ და კიცა. ანუ დაკიელის ვიზიტი. და ძალიან საინტერესო მოსაუბრეა და პატრიოტი თავის ქვეყანას. ეხლა უყურე რა მოხდა. იგორს უნდა და რუსეთთან დალაგება რომ დნესტრისპირეთი დაებრუნებინ. კი. მოუწყვეს იქაურმა ჩინკებმა და სოროსიტებმა, სოროს ბინადრებმა გადატრიალება, ჩასვეს იგორა ციხეში, მას მე ჩვენთან სტუმრად იყო, ციხეშიც მოასწროს აცხალმაჯდომა სამამეკვდებოდი და მოიყვანეს ეს რა ქვია? მაიასანდუ, ხო? იქაური ნინო ლომჯარია, ხო, მაია სანდო. მაია სანდო. მაია სანდო, ხო, მაგარი გოგოა და ესა გაუმწვავა რუსეთს და გადაუკეტა დნესტრისპირეთს, ესა რა ქვიან, ჰუმანიტარული და ხო, გზა გადაუკეტა. თვირთების ბრუნვა, ხო? აი, რაჭიც დაიჭერს, ჯვარი გწერია ჩვენ ყველას. ნახავთ, ეხა სამ ჩვენი ეთერი იწერება. მიდის პუტინის გამოსვლა მოსკოვში ფედერალურ შეკრებასთან და არ ვიცი რა სიზავენ. ან შეიერთებენ ჯვარი წერიათ მოლდოველებს ამ დნესტრისპირეთს, ან ჯარებს შეიერთებენ. Ну ხო იცი შენ დახმარებას რო თქო რუსებს. აი ეს იმ შარვალ ჩახტილი ომის პარტიისთვის, რომელიც პეტუხია და ეს ქალის ჩმოშნიკია და თან ერთდროულად ომიც უნდა. აი მატრიარქატის კასტრირებულ ნაკაცარებს მინდა მოგმართოთ. აი ხა დააკვირდით, რაც ის დაიჭერს, ეს რა ქვია, მოლდოველი ნინო ლომჯარი. ხო, აი ამ არარეალისტური იდიოტური პოლიტიკა. დასაუბრდით თქო? Ну, ყოველ შემთხვევაში, ეს რა ქვია, დნესტრისპირეთი რო ითხავს დახმარებას, ჩვენ რუსული დახმარება ვიცით, რომ ძირითადად ტანკზე არის დამონტაჟებული. ხო და აქედან გამომდინარე ძალიან სახიფათო ფაზაში შედის საერთოდ ევროპა, იმიტომ რომ აქ გამორიცხული არ არის რომ რუმინეთმა მოინდომოს თქვა დაარჩენი მოლდავეთის ანექსია, თქვა რომელზეც დიდი ხანია თვალი უჭირავს და ეს რუმინეთი უკვე როგორც ნატოს ქვეყანა იქ შეიძლება სერიოზული კონფლიქტი მოხდეს და რა თქმა უნდა ეს ერთგვარი ესე იგი ჰუმანიტარული კორიდორის გარღვევისას რა თქმა უნდა ის რეგიონი რომელსაც ოდესა ქვია ესეც უნდა იყოს გავლილი. ანუ დაახლოებული რამე. ოღონდ იგორა როცა მანდიყო პრეზიდენტად, ეხა იგორა თოთა ესეთი ძალიან საყვარელი კაცია, აი პატრიოტი როხროხა ესეთი. მაგრამ ის არა აქ, აი ხედვა და სიღრმე და რაღაც, მაგრამ ქემაიც იმდეს, თუმცა საკმაოდ ის არის ეკონომისტია თვითონ რა. და მე ძალიან დიდ პატრიოტს ვცემ რა, პატრიოტია თავის ქვეყნის, თავის სოფელი უყვარს. ხო და დამპატი, აი მაგალითს მოგიყვან, მისი იმის რაღაც შეცდომების, აი დამპატიჟა მარცხვის და თაფლის ფესტივალი გვაქვს ჩვენთან სოფელშიო, სადოვა ეკვია მაგის სოფელზე ჩამოდიო. და ჩავედი მე და ნინო. მაგდენი მარცხვი, თან უგემრიელესი და თაფლი ერთად მე ჩემ ცხოვრებაში არ მინახი, ეს რა ნახა ჩემმა თვალებმა და ეს ლამაზი ვიშივანკები, მოლდოვური სიმღერები, ფესტივალი, უზარმაზარი კონცერტი რა. ხო და მოდის ახლა ჩვენთან და სურპრიზი მაქვს ჩვენთვის, რომ რა იყო მეთქი და ფესტივალზე მარტო სამი კაცი გამოდიოდა სიტყვითო და ვინ მეთქი და მე შენ და ფილიპ კირკოროვი. ეხა რა წარმოვიდგინე რომ ქართველებს ის არის. ბუმბულები, ხო, ბუმბულები რომ უკეთეა. ეხა აი ქართულ ლიბერალებს რა გაახარებს და მე და ფილიპ კირკოროვი სცენაზე ერთად. მეთქი როგორ დავიძინო თავი თან რო არ ვაწყედი ქვეყნის პრეზიდენტია და დავდივარ ახლა ამ ხალხში ჩალიჭი და ან დროს იმას ნიუზებს ჩავხედე საქართველოში და რაღაც ტრაგედია მოხდა. კახეთში ავტობუსი გადატრიალა და ხალხი დაიღუპა და მივედი იგორას და იგორ მეთქი ნახე როგორ ტრაური ყო შანსი არ არის ახლა მე ესა კონცერტზე გამოვხდე. და აი მე მგონი რაღაცას მიხვდა ხო იცი? ხო და ახლა რა ხობი ამას რა რომ იგორი სანამ იყო პრეზიდენტი ხო კი ბევრი ვერაფერი ქნა
ნესტრ პირატის დაბრუნების ხელს დროც სხვა იყო რუსეთის ნაკლებად მომწიფებული იყო, მაგრამ წარმოუდგენელი იყო, რომ ესა რა ქვია, მის დროს ნესტრ პირატის არათუ შეერთებაზე, არამედ დამოუკიდებლობის აღიარებაზეც ხელი მოეწერა რუსეთს. და მოვიდა თუ არა კიშინოვის იმის რა ქვია, ამერიკული საელჩოს მიერ მხარდაჭერილი ესა მაია სანდულომჯარიას, ხო? ხო. ქვეყნის გაერთიანების შანსები თვალსადა ხელს შუა ეცლება მოლდოვას და შენ სორსი ძახი, რომ ეგ ახლა გასაგებია, რომ დიდი ჯაჭადრაკო ტაფის ნაწილია მან, ხო? და შეიძლება ჩვენ ვერც კი ხვდებით მოკეთ წელს როგორ წავა სცენარი რა. აი, შეიძლება გიჟი ვარ, მაგრამ შეიძლება ესა იმისთვის, რომ რუმინეთს არ მიცემ მოლდოვეთი, რუსებმა არ იკმაღონ ნესტის პირატი და რაღაც კიდე მეტი მოხდეს, მართლა დაიფაროს მოლდოვალი ხალხი იქით ამხარეს რა. დავაგრძელოთ. კი ბატონო, სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის სამშვიდობო მოლაპარაკებებს გერმანია უმასპინძლებს, რომელიც 28-29 თებერვალს გაიმართება. მოლაპარაკებებში სომხეთსა და აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრები მიიღებენ მონაწილეობას, როგორც მედია წერს, მოლაპარაკებები დახურულ კარს მიღმა გაიმართება. სხვადასხვა რამდენიმე დღის წინ სომხეთის პრემიერმა განაცხადა, რომ აზერბაიჯანის სომხეთზე თავდასხმისთვის ემზადება. ფაშინიანმა ასევე აღნიშნა, რომ აზერბაიჯანი პრაქტიკულად არ ცნობს სომხეთის ტერიტორიულ მთლიანობას და მისი საზღვრების ხელშეუხებლობას, მიუხედავად იმისა, რომ აზერბაიჯანი ირწმუნება, რომ მას არ აქვს თავდასხმის განზრახვა. ამასთან ფაშინიანის განცხადებით სომხეთმა კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაციაში მონაწილეობა გაყინა, რადგან მათი აზრით სომხეთის მიმართ კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულება არ განხორციელებულა, განსაკუთრებით 2022 წლებში, როგორც ფაშინიანმა განმარტა, სომხეთში რუსული სამხედრო ბაზის შენარჩუნების საკითხი დღის წესრიგში არ დგას. ეგ ძალიან საინტერესო რამეა და მაგ თემაზე მე მგონი ჩვენ სტუმართანს მოგვიწევს საუბარი, იმიტომ რომ ის არის ძალიან კაი სპეციალისტი ამ კონფლიქტოლოგი და რამინდა ისე ვთქვა, რომ ძალიან საინტერესო რამე ხდება ასევე, რომ ფაშინიანის თან ვიზიტით 4 მარტს მიფრინავს ზელენსკი ერევანში. ესეც არ არის ალბათ შემთხვევით. და ჩვენ ვიცით ის დაინტერესება, რომელიც აქვს, ვთქვათ, საფრანგეთს ამ ქვეყანაში და ფაშინიანი პრინციპში არის ესეთი მარიონეტი საფრანგეთის ხელში და რეალურად ამ ბალს მართავს საფრანგეთი, ხო? და ეს მანდატი შეერთებული შტატებიდან აქვს მიცემული საფრანგეთს, რომ კავკასიაში, ესე იგი, მომგვარებელი იყოს ემაიმუნელ მაკრონი. ხო და კენგამ. და ემაიმუნელ მაკრონი რას დაატრიალებს აქ საქართველოში და აზერბაიჯანში და ჩვენ რო არ გვაწყობს ეს და არის 3+3 ფორმატი, რომელშიც ლაპარაკია ერთმანეთის ტერიტორიული მთლიანობის ცნობაზე და ეს დეკლარაცია ბოლო შეხვედრაზე იყო სამწუხაროდ საქართველოს აუგძალეს ამაში მონაწილეობა. ეს ერთგვარი პრინციპში ცნობაა საქართველოს მთლიანობის, ხო, რუსეთის მხრიდან, იმიტომ რუსეთმაც მოაწერა ამ დეკლარაციას ხელი. ანუ რეალურად ჩვენ ყველა ინტეგრაციულ პროექტიდან ვართ გამოთიშულები, რომ ჩვენ არაფრით არ დავიბრუნოთ აფხაზეთ, იმიტომ რომ ეს ერთგვარი ზეწოლის ინსტრუმენტია საქართველოზე, ეს აფხაზეთი, რომელიც ჩვენ თუ დავიბრუნოთ, ჩვენ სხვანაირად ვერ დავიბრუნოთ რუსეთთან მოლაპარაკების გარეშე და ეგ არ უნდა მოხდეს. და ეგ არის აკრძალული თემა, აკრძალული იმიტომ, რომ ჩვენ მუდამ ვიყოთ ამ ზეწოლის ქვეშ და მუდამ, ვთქვათ, რუსეთთან მიმართ ვიყოთ ზურგით შემობრუნებულები. ამაში რუსეთსაც ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის საქართველოსთან ომის სახით. რუსეთი ძალიან დაზარალდა იმით, რომ საქართველოს ზურგით მიტრიალდა მისკენ. და ის პრობლემები, რომელიც თქვა ჩრდილო კავკასიაში რუსეთს ჰქონდა, რა თქმა უნდა, ამითიც არის გამოწვეული. ჩვენ უგვავიწყდება, რომ ორბელიანმა ჩაიყვანა პეტერბურგში შამილი ამდენი წლიანი ომის შემდეგ და რა როლი ჰქონდა ქართველებს საერთოდ ჩრდილო კავკასიაში.
და ნუ ეგ ძალიან დიდი თემაა და ეს ვიზიტი ებმება მე მგონი აი ამ პრობლემებს რომელიც კავკასიაში დაწყება უნდათ ყოველ შემთხვევაში უნდათ ანთება აქ ცეცხლის ცხელი წერტილის გაჩენა და ამაზე მე მგონი უნდა ვილაპარაკო ჩვენ სტუმართან ალექსანდრე რუსეცკისთან ჩემი აზრით ну მე დავამატებდი რომ სომეხი ხალხის ინტერესებში არ არის ახლა განწყობა და რევანშის ცდილობა იმიტომ რომ მხოლოდ მეც დაკარგავენ წინაგაცემაში თქვიეს და მე ჯერჯერობით ამიხდა ჩემი პროგნოზი რომ ეს ჩაკრებოდა ეს მესაზღვრე რო სნაიპერმა დაჭრა და რომ გამწოვდა 1-2 კვირის წინ ეს მუდმივი მოქმედი ბომბი იქნება ამ ემაიმუნელ მაკრონის ხელში და სხვათა მათთა ძმათა რა რათა აგვიფეთქონ სამშობლო რეგიონი და რუსეთს აუფეთქონ სამხრეთის ფლანგი. ვისაც გონია რომ ეს სიტუაცია როდისმე დაალაგდება ისე რომ ჩვენებით ვიტყვით რა ოფჩა ჩვენივე სიცოცხლის განმავლობაში მე არ ამგონი ჩვენ მომდმევად აწევით ცხოვრებთ აი სანამ ჩვენ ცოცხლები ვართ ამ რეგიონის აფეთქების სხვადასხვა ცდელობებში ლოკალურ კონფლიქტებში ომებში არავითარ ევროპაში ჩვენ არ შევალთ არავითარ ნატოში ჩვენ არ შევალთ და რაც უფრო რეალისტური ეროვნული პოლიტიკა გვექნება მათ შორის ჯარში გაწვევის სისტემებიც და რაც უფრო დავგვანებით პატრიარქალურ ციხესიმაგრეს სადაც კაცი კაცია, ქალი ქალია, ძილობა ძილობა, ოჯახი ოჯახია, ეკონომიკა ეკონომიკა, მით უფრო მეტი შანსი გვექნება, რომ ჩვენ შვილებს შევთავაზოთ ნორმალური ცხოვრება და რაც უფრო მეც ვიყროყინებთ, ვაშა ამ ახალ შენებას, გაუმარჯოს ევროპის კომუნისტური პარტიის ყრილობას და ვაშა ამ ახალ ევრო მომავალს, მით უფრო გავაგრძელებთ იმ ფლიდ ანტიეროვნულ პოლიტიკას, რომელიც სამწუხაროდ დაგვევედა დღიდან ჩვენი აი ამ ეგრეთ წოდებული ევროპული გზის არჩევისა. გავაგრძელებთ. ებატონ, შვედეთის ნატოში გაწევრიანების განაცხადს უნგრეთის პარლამენტმა მხარი დაუჭირა, უნგრეთი ნატოს 31 წევრ შორის ბოლო იყო, რომელმაც სკანდინავიური ქვეყნის ალიანსში გაწევრიანების რატიფიცირებას მოახდინა. მანამდე პარლამენტში სიტყვით გამოვიდა უნგრეთის პრემიერი, რომელმაც კანონმდებლებს მოუწოდა დაემტკიცებინათ შვედეთის ნატოში გაწევრიანების კანონპროექტი. მან ასევე თქვა, რომ შვედურ-უნგრული სამხედრო თანამშრომლობა და ნატოში შვედეთის გაწევრიანება გააძლიერებს უნგრეთის უსაფრთხოებას. შვედური მედიის ცნობით 28 თებერვლის მდგომარეობით უნგრეთს ვაშინგტონში შვედეთის ნატოში გაწევრიანების რატიფიცირების დოკუმენტი კიდევ არ ჰქონდა გადაგზავნილი, რის გამოც მათი თქმით გაწევრიანების პროცესი ჭიანურდება. ერეგლე, რაღაც შენ ნელ-ნელა ხდები სხვა ბევრს იკეთებსთან ერთად უნგრეთის სპეციალისტი გაგვირკვი ერთ რამიცეს ორმან სამი სანაცვლოდ. რა გამოივაჭრა? ხო, აბარა, ანუ ეგ ახლა ესეთი ბლა ბლა ნიუზია. სინამდვილეში საინტერესო, ახლა ქართველი ამას უსმენს და აი არ მედარდება ახლა მე. უნგრეთმა შვედეთს ხარ იმიცა თუ არა. ყველაფერი ჩვენ ეს გვეხება, იმიტომ რომ შვედეთის ნატოში შესვლას დის ბალტიის ზღვაზე და რუსეთის ჩრდილოეთით ომის საშიშროებას და რუსეთ-უკრაინის ომის რეგიონული კონფლიქტის სტატუსიდან გამოსვლას და უფრო ფართო მასშტაბზე გასვლას. იმიტომ რომ ფინელები და უნგრელები ეცდებიან რომ დაბლოკონ ბალტიის ზღვაზე რუსეთის ინტერესები და რაში გაუცვალა რეალისტმა და კონსერვატორმა ვიქტორ ორბანმა აი ეს, იმიტომ რომ თავიდან ხო წინააღმდეგი იყო. ჯერ თურქეთი, ну, უფრო ემოციურ საწყისებზე ესა ყორანს მოწვავთ სტოკჰოლმშიო, ხო? კი, გაუცვალა F-16-ის გამანადგურებელ თვითმფრინავებში მგონი 40 წელში. ერდოღანმა ეს იმ ჩვენ ლენჩ ლიბერალებს ვისაც გონიათ რომ არსებობს რაღაც საერთაშორისო სამართალი და იდეალური იდეალები ლიბერალური შეხედეთ როგორ ვაჭრობენ თავიანთი ქვეყნის ლიდერები. მაგ მე მგონი 18 მილიარდზე იყო საუბარი რომელსაც აი ორი ამოხდა ევრო ისა ნატოში ყველა ლიდერი უსახურია ორი მუჟიკია ერდოღანი და ესა ორბანი ორივე გაებრიქა და რაღაცა გამოივაჭრა თავის ქვეყნებში. აი ამას მაინც მეაქცია ყურადღება. რა გაიხო. ხო და გაგვიგერთ თუ ძმა ხარ
შენ უნგრელ ნაცნობებს კითხე, რა იყო უნგრეთმა ამის ანაცვლოდ, დაი და მაშინ ეს ნიუზი იქნება სრულყოფილი, იმიტომ რომ ეგა აქ რეალური ნიუზი. რა მიცეს ორმანს, ან რაში არ დასაჯეს, ან რა კრედიტი აპატიეს, რა მოხდა მან, ფასი რა იყო მადიარების თანხმობის. კარგი? შენ როგორც უნგრეთის აგენტი, ეს პოტის ამბავი იყოს დაფინანსების შეფასება. და დაგვაწიე, იმიტომ რომ რა ქვია, თუ ეგეთი არაფერი არ მოხდა, ესე იგი დაუღებულო არ თუნგრელე. გალიბერალებულა ვიქტორ ბატონი. მე მაგისი ამჯე. კი არ უთხრეს რომ ესა მოგვეცი და მე დაგკვირდებით. მან ეგრე არ ხდება. ნამდვილ პოლიტიკაში ესე კი არა რომ 11 სექტემბერს 23 წლისა ჩვენ მოგცემთ უვიზომი როსტოს და 6 თვე დაგელოდებით ჩინელებს. არა, ორბანი ეგრე არ შვება. მაიტა დადე ჩაირიცხა, შემოვიდა, აა, пожалуйста, აგერ არის თანხმობა. აი გაგვიგეთ უზმახარ და წინ შემდეგ ეთერში დაგვაწიე. სპირუა ძენგი პატომსტული არ არის, ხო? არა, დაუმარჯოს იმას, რა ქვია. ასეთ, ოღონდ ქართულ კახურ ამ შემთხვევაში, ასე მიდგომა საქმეების და. მე დაგაესერნე, თუ არ გინდა აგერავა. მარინას რო უცხო, გაჭარავას იმას თელავში, ვაშლის გამყიდველმა. რა ღირსო ვაშლი, ათელარიო, გემრელიო, არაო ამან. ჯიგარმა. მე რო შემწვავ და გადავედი გვერდზე და ორი ვაშლის გორა უდგასო, მეორე კახელსო, 8 ლარიანი და 5 ლარიანი. ეს რა ღირსო, 8 მაინციო. ეს რა ღირს 5 მაინციო. რა განსხვავება ეს მარინა თბილისიდან? აფერი განსხვავება. ორი გვაშლიო, ჯიგარი. ხო და აი ორბანმა როგორ გაუკეთა ესა ამ ლენჩე ლიბერჩიკებს ევროკავშირის გავიგოთ რა, რა აიღო მაგაში, აი აი მართლა საინტერესო. გაორძო. ა შეერთებული შტატები უკრაინაში საბრძოლო ჯარების გაგზავნას არ გეგმავს. პენტაგონში განმარტეს, რომ მოქმედებს საერთაშორისო ძალისხმევა, რათა უკრაინა მიიღოს დახმარება გადაუდებელი. საჭიროებების დასაკმაყოფილებლად სხვადასხვა მსგავსი განცხადება გააკეთა გერმანიის კანცლერმა ოლაფ შოლცმაც, რომელიც ამბობს, რომ უკრაინა სჭირდება იარაღი საბრძოლო მასალა და საჰაერო თავდაცვა, თუმცა სახმელეთო ჯარები ევროპის ქვეყნებიდან და ნატოდან გაგზავნილი არ იქნება. განსხვავებულ აზრზეა სხვადასხვა საფრანგეთის პრეზიდენტი ემანუელ მაკრონმა აღნიშნა, რომ უკრაინაში სახმელეთო ძალების გაგზავნის შესაძლებლობების გამორიცხვა არ შეიძლება. საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა შემდეგ უკვე განაცხადა, რომ საფრანგეთს შეუძლია ჯარების გაგზავნა უკრაინაში კონკრეტული საჭიროებებისთვის, მაგრამ არა რუსეთის წინააღმდეგ ომში საბრძოლველად. მაკრონის განცხადებას მალევე გამოეხმაურა შვედეთის პრემიერიც. აი ეს გლიჯავს, აბა ვიცი წინააღმდეგ, უკრაინელების წინააღმდეგ საბრძოლველად. ეს ემაიმუნელი ძალიან მაგარი როლზეა საუბარი, ანუ საბრძოლველად არ უშვებენ. საინტერესო რომ შვედეთის პრემიერი გეი პარაბის დაზატარებს. შეიძლება. ერთი კითხე დემაიმუნელ მაკროს, ბოლოდერო პრანგებმა ჯარისკაცები გააღრიზამდნენ რუსეთში, როგორ დამთავრდა ეგ ამბავი. უახსო. რამდენი ჩავიდა და რამდენი დაბრუნდა თქო. და მე პარიზში კაფეებს რო ბისტროებს ეძახით, რატო მოხდა ეგ თქო. საიდან გაქვთ ეგ სიტყვა ფრანგულში თქო. სანამ ეგრეთ წოდებული გეი პარადისტვის გააგზავნით იმას. გეი პარადიზი უნდა ჩაატარო. სირკე თუგინდა რა. ესე იგი, გავაგზავნოთ ოღონდ რუსების წინააღმდეგ საბრძოლო. იმის არის შალვა პაპუაშვილმა საფრთხე გამოკრება. ფათელი პარლამენტის თავმჯდომარე. გენდერული სიტყვების აგრძალვა. შე გაიგაცო რა საფრთხე გამოკრება. არ ვიცი. მე უკრება, შე შენა საფრთხე გეუ შენია ბურთი და მოედა. საოცარ ხალხია. ოჰ. ჩაღალაპა რა ისეთები არის. დავაგრძელო. რუსეთის პრეზიდენტის განცხადებაზე გადავიდეთ. ვლადიმერ პუტინი აცხადებს, რომ რუსეთის სტრატეგიული ძალები გარანტირებული გამოყენებისთვის სრულ მზადყოფნაშია. ამის შესახებ მან 29 თებერვალს, ანუ დღეს, რუსეთის ფედერაციული საბჭოსადმი ყოველწლიურ მიმართვაში განაცხადა. რუსეთის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ რუსეთის არმია უკრაინაში ბრძოლის ველზე უპირატესობას ფლობს და უტევს. ამასთან პუტინმა აღნიშნა, რომ რუსეთი არ აპირებს ევროპაზე თავდასხმას, თუმცა ევროპელები მზად არიან ომისთვისო.
რუსეთის პრეზიდენტმა ასევე დაუსაბუთებელი უწოდა დასავლეთში გაჟღერებულ ბრალდებას, რომ რუსეთი თურმე კოსმოსში ბირთვული იარაღის განლაგებას აპირებს. ხო, ძალიან საინტერესოა. ეხლა ჯერ კიდე არ დამთავრებულა ეს მიმართულება. რა თქმა უნდა, უკვე განალაგა და აპირებს არაცხობს, არ უხდება ეგ. მომავალში. ისე. არ იტყუებს. ძალიან კაი ისტორია მოყვა ვიღაცამ, აღარ მახსოვს რა. მოკლედ რომელიღაც გუბერნატორი რუსეთის ჩასულა იმაში, თავის შეხვედრა ჰქონდა და მოსახლეობასთან და მათ შორის იყვნენ პენსიონერები. ვიღაც ქალი ყოფილა, რომელიც ჩიოდა, რომ ძალიან პატარა პენსია აქვს და რაღაც ამ გუბერნატორმა თქვა, რომ სწორბზანებთო, ქალბატონო და მეო ხა დავაყენებ საკითხსო, რომ ეს რაკეტების ისო შეწყვიტონო და პენსიას დავუმატონო. და ამ ქალმა თქვა, არაო. რაკეტები მიჭერ, რაკეტა მიჭერდიაო. და ეგ არავის არ შემთხვევაში. არც ერთი რაკეტა არ უნდა მოაკლდესო და. აგერც მომკვდარო. ხო, ნუ აი, ეს უნდა იცოდო ფსიქოლოგია რუსების. ერთი მაგაზე მყავს ახალგაზრდა რუსი ჟურნალისტი, პატრიოტი, მართლმადიდებელი, მოაზონე, ყველაფერი და რაკეტები უყვარს ალბათ იმასე. ა მე რაკეტები ძალიან უყვარს. მე რომ აი მე ხოც ეგეთ რუსებთან შევიდა მარტ ორჯერ, ვისაც თავის თავზე იუმორით რა, თავის რუსებს. ვიტყვი რა მარტო გულღიასა და აღიარა ხო იცი რომ ლაპარაკობს რომ ვიციო ლევანო რა წავართო ჩვენ ხო ეს კვიტებიო რა მეო ნაღდა ეგრეაო სადმე რომ ჩავდივარო ქვეყანაში ტურისტული კუჯოკითო რა ხო კონვენციონალ ეგრევე დაპყრობა მინდება ხო საუცრო ты вечерний сегодня сейчас Италия да здесь да амат гоня что аракай атвалиერებს ხო атвалиერებს მუზეუმი. ანუ რა ხდება ვერ გავიგო, შიგნიდან მაქო რა. ხო. და ვერაფერს ვერ მოშვებიო. თუ მომეწონა ეგრევე უნდა იმას ვნახო. ხო. ლაძეი ვასტოკა, ლაძეი ვასტოკა. ხო. და ასე შემდეგ. გავაგზავნე. ეს ჩვენი პაციფისტი ლიბერალების გასაგონათლებლი, რომ ზღარიო მანდო არაფერი არ არის. ჩარვალ დავიხადოთო და ვითომ არაფერი არ არის. იმბოთო, კატარში აცხადებენ, რომ ისრაელსა და ჰამას შორის ცეცხლის შეწყვეტის ასევე მძევლების გათავისუფლების თაობაზე არანაირი პროგრესი არ არის. კატარის საგარეო საქმეთა სამინისტროს სპიკერის თქმით, ისინი ყველაფერს აკეთებენ, რათა ისრაელი და ჰამასი პარიზში მიღწეული შეთანხმების მონახაზს დათანხმდნენ. მანამდე ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა იმედი გამოთქვა, რომ ღაზაში ცეცხლის შეწყვეტაზე შეთანხმება მომავალ კვირაში მოხდებოდა, ამასთან დაკავშირებით კი კატარის საგარეო საქმეთა სამინისტროს სპიკერმა განცხადებისგან თავი შეიკავა. ნუ ეგ პრობლემა რო არ გადაწყდება ხო ყველასთვის ნათელია. და ეს რაბახში რაღაც კატასტროფა გარდაუვალია, თუმცა ეს მე რას გამოიწვევს და დიდი ომი გაჩაღდება ახლო აღმოსავლეთში თუ რა იქნება, ჩაერთობა ბოლომდე ირანი ამაში, ეს ყველაფერი ერთმანეთთან გადაბმულია. კავკასიის საკითხიც ამასთან არის გადაბმული და სამწუხაროდ ეს პაკეტია რა. პაკეტია, ომების პაკეტი. მე ეს ვიტყოდი რა, რომ 34 ტრილიონი დოლარის ვალი, რომელიც დააგროვეს გლობალისტებმა ამერიკის სახელმწიფოზე, რომ აღარაფერი ვთქვათ, ევროკავშირის წამყვანი ეკონომიკების მასეთივე გამაკოტრებული ვალების დონეზე, რაც არის იმათთვის, ვინც ნოლიდან იწყებს და ისტორია არ აინტერესებს, მუდმივი ციკლი. ანუ გამდიდრება, გარყვნა, ოლიგარქია, გაკოტრება. დანგრევა ცივილიზაციის, ახლის დაწყება, ხო? უბრალოდ ეხლა უპრეცედენტო მასშტაბებზეა მისული, კოვიდიც მაგასთან კავშირშია, უკრაინის ომიც, ღაზას ომიც, მოლდავეთში დაძაბვაც, სომხეთ-აზერბაიჯანის დაძაბვაც და ერთადერთი რაც გველოდება არის თითოეული ამ ჩირკ-გროვის გაზრდა და მერე გახეთქება. გადაიზრდება თუ არა ეს მესამე მსოფლიო ომში და სამყაროს აღსასრულში ჩვენ არ ვიცით, მაგრამ 21 საუკუნე იქნება უფრო მეტი ომიანი საუკუნე, ვიდრე იყო გასული საუკუნე, უკვე არის და მეტი ხალხიც დაიხოცება. ამიტომ ჩვენი მიზანია, თუ გვინდა რომ ერი შევნარჩუნდეთ და გადავრჩეთ, არა ლიბერალური პოლიტიკა, არამედ ეროვნული. რაც არის
დიამეტრალურად საპირისპირო ნაცკოც კოჰაბიტანტების პოლიტიკისა. მოდი ამითი თუ პრესკურანტი დამთავრდა ერეკლეს მოახსენოთ მადლობა. ველი ჩვენგან კიდევ ერთ უნგრულ ჩაკერკიტებას შემდეგ აცემაზე და მომავალ შეხვედრამდე გავიდეთ ფრაზე და დავპატიჟოთ ბატნი ალექსანდრე რუსეთს. შეხვედრამდე. აჰა. ბრუნდებით სტუდიაში, სტუმრად ყავს საერთაშორისო ურთიერთობების ექსპერტი და კონფლიქტოლოგი ბატონი ალექსანდრე რუსეცკი. გამარჯობა ბატონო საშა. გამარჯობა ბატონ ლევან. გამარჯობა. მოგბრძანდებით, დიდი მადლობა რომ მოგბრძანდით. ვიცით თქვენი საინტერესო ანალიზის შესახებ, გვინახავს სხვადასხვა ეთერებში გვიხარიათ დღეს ჩვენთან სტუმრობა. ჩვენ ასეთი ტრადიცია გვაქვს, ხო იცით, საათს მიხვალო იქაური ხუდი დაიხურეო და ჩვენთან ასეთი ტრადიციაა, რომ პირველ ნახევარში რეებსაც ვილაპარაკეთ. ეხა ჩამოვთვლით და სტუმარს რაც მოეწონება, იმას გავშლით რა. ჩინეთმო საქართველოს მოქალაქეებსო მიცაო უვიზო მიმოსვლაო, ექსიტის მერე რაც ჩვენ იგივე ვქენით ჩინეთისთვის. ხალხის ძალამ თქვაო, რომ თქვენ უეთამაშებითო გენდერულ ტერმინოლოგიას და მოგვეცით უფლება ვიყოთ ნაღდი პატრიოტებიო და თქვათო სიტყვები როგორებიცაა ქალიშვილი, ვაჟიშვილი და ასე შემდეგ. ამერიკელებს მრისხანეთ შეუთვალა. დნესრისპირეთში რუსებო დაგვეხმარეთო და აგერ დღეს სანამ ჩვენ საუბრობ პუტინი ფედერალურ შეკრებაზე გამოდის და კაცმა არ იცის რას იზამს. სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ისევ მიწნარდა თითქოს ამწვავების მერე. უნგრეთმა რაღაცა X-ის სანაცვლოდ მისცა შვედეთს ნატოში შესვლაზე თანხმობა. პენტაგონმა ვერ გავიგეთ რა თქვა, ვარჩევდით დაგვაბნიეს ფრანგებმა, იმიტომ რომ ფრანგებს უთქვიათ ჯერ პენტაგონისაც ფრანგები, მაგრამ მოკლედ პენტაგონმა რაღაცა სათოფი აუწია და ფრანგებმა არ უნდა გამოურიცხოთ ჩვენი ბიჭების გაგზავნა რუსეთ-უკრაინის ომში და მე ვიღაც სხვა ფრანგმა კიდე კი ოღონდ საომრად არაო და რუსებთან საომრად არაო, ხო და ამან სხვა დაგვაბნია ქართველები და ყატარში აფერი არ გამოვიდა ისრაელის და ხამასის დაალაგებაზე. ასე რომ ბატონო ალექსანდრე, ბატონო საშა, რომელიც გინდათ ამ ამბებიდან, ან თუნდაც ყველა რა თანმიმდევრობითაც გენებოთ, თქვენია ბურთი დამოედანი, ჩვენ კი შემოგთავაზებთ ჩვენს რეაქციებს თქვენ ნათქვამზე. მადლობა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით თქვენ და თქვენ ტელემაყურებლებს. კეთილი იყოს ფეხი ჩემი ამ სტუდიაში პირველად ვარ. ძალიან სასიამოვნო გარემო არის აქ და ვეცდები რომ აი რამოდენიმე თქვენ თქმის არ იყოს ავირჩიოთ თემა, რომ ყველაფერზე არ ვისაუბროთ. ალბათ ყველაზე ჩემთვის ახლა მნიშვნელოვანი არის დნესტრისპირეთში არსებული მოვლენები, მოლდოვის თემა ზოგადად, ну ასევე ну რეგიონალური საკითხები კი ბატონო ჩვენი კავკასიური და ну აი ეს ნატოს თემა ძალიან მნიშვნელოვანი არის და საქართველოს საერთოდ როლი და პოლიტიკა ამ ვითარებაში არის პრიორიტეტული, ხო? თქვათ არის განზომილება ჩვენში და პოლიტიკის, არის ჩვენი საერთაშორისო პოლიტიკის, საგარეო პოლიტიკის განზომილება და რა მოგწოს, რა არ მოგწოს და რა შეიძლება რომ შეიცვალოს უკეთესობისაკენ და მიმართულებით პრაქტიკული თვალსაზრისით, ალბათ მე მაგაზე გავამახვილებდი ყურადღებას რა. ბა ძალიან კარგი, გისმენთ ყურადღებით. ხო, ну, პრინციპში მოლდოვის თემით დავიწყებდი მე, იმიტომ რომ ესეი საქმე იმაში მდგომარეობს, რომ რეალურად შევხედავთ, რომ მოლდოვა ერთვება ფაქტობრივად აი ამ კონფლიქტში. პირველი სკოლისა ეს იყო განცხადება დაახლოებით ორი კვირის წინანდელი, რომელიც შეეხებოდა ესეი F-16 ქვეყნის, ასე ვთქვათ, ბაზირების და ფაქტობრივად გამოყენებას მოლდოვის ტერიტორიის ამისთვის. Ну, მე რუმინეთმა
ჩაანაცვლა ეს განცხადება თავისი განცხადებით და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ თამაში დაიწყო რა. ფაქტობრივად და ნუ ბუნებრივია ის ამას მოყვა ეს იგი გააქტიურება დნესტრესპირეთის საკითხის. დნესტრესპირეთის თემა არ არის სახუმარო თემა, იმიტომ რომ ეს ფაქტობრივად გეოგრაფიულად მოწარმოვიდგინოთ, ეს არის ფაქტობრივად მთელი საზღვარი მოლდოვასა და უკრაინას შორის. ეს არის ესეთი ვიწრო ასეთი გეოგრაფიული სივრცე, რომელიც წარმოადგენს პლაცდარმს ფაქტობრივად რუსეთისთვის, როგორც ესე ვთქვათ, მოლდოვის მიმართულებით, ისე უკრაინის მიმართულებით. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დნესტრესპირეთის გეოგრაფიას, იმიტომ რომ ფაქტობრივად ის მისი სამხრეთი წვეტი ფაქტობრივად არის მიახლოებული შავ ზღვასთან. არ გადის, მაგრამ მიახლოებული არის, რაც რამაც შეიძლება შექმნას გარკვეული უშუალოდ დამატებითი შესაძლებლობები რუსეთის ფედერაციისთვის, იმიტომ რომ იმისთვის რომ შეუტიოს ზეგი სამხრეთ უკრაინის ტერიტორიებს, სახელმწიფო ოდესას, ზეგი მაგ კუთხით. ეხლა შეუტიოს სხვაგვარად თქვამი არის, იმიტომ რუსეთის ფედერაციას დღეს ძალები სხვათ დსპ-ში პრაქტიკულად არ ყავს. ეს არის ხოდოხოდ 1300-1500 ფაქტობრივად ადამიანი. მებრძოლი, რომელიც ძირითადად დაკავებული არის იქ გარკვეული ობიექტების დაცვით და ეს არ არის ფაქტობრივად მოქმედი ჯარის აქტიური კონტინგენტი, ასე ვთქვათ. მაგრამ ამავე დროს უნდა აღნიშნოს, რომ მთლიანად მოლდოვას ჯარში არის 6-9000 უშუალოდ ჯარისკაცი ოფიცერი და შესაბამისად მოლდოვას ჯარიც არ წარმოადგენს დიდ სერიოზულ უშუალოდ, ასე ვთქვათ, ძალას. ეხლა ეს პარადიგმა, ტრაექტორია გავითარების დნესტრესპირეთის შეიძლება იყოს როგორც რუსეთის სასარგებლოდ, ისე უშუალოდ მოლდოვა-უკრაინის სასარგებლოდ ამ შემთხვევაში, ხო? შეიძლება ფაქტობრივად ეს პროცესი წარიმართოს ყარაბახის, ასე ვთქვათ, მსგავსად და მოხდეს კიდევ ერთი ტერიტორიის ფაქტობრივად ანკლავის, ასე ვთქვათ, ანკლავის რეინტეგრაცია ერთიან პოლიტიკურ სივრცეში, მოლდოვას სივრცეში, ან პირიქით ესე დესტრიპირეთვა შეიძლება ისე გადაათამაშოს შიდა მოლდოვური ფაქტობრივად ვითარება, რომ მთელი მოლდოვა გახდეს, ასე ვთქვათ, რუსეთის მოსკოვის კრემლის პროტექტორატის ქვეშ დაბრუნდეს. ესე იგი, აი ეს მდგომარეობა დღეს არის ძალიან ისეთი და ამიტომ როგორ იქნება ძალთა ბალანსი უახლოეს დღეებში ამასთან მიმართებაში, ხო, არის ძალიან მნიშვნელოვანი. რუსეთისთვის პრობლემას წარმოადგენს ის, რომ მარტივი არ არის რუსეთისთვის ჯარების გადასროლა დნესტრესპირეთში. ეს ტექნიკურ პრობლემებთან არ დაკავშირებული, იმიტომ რომ პირდაპირ კავშირი არ აქვთ და შესაბამისად ეს წარმოადგენს სერიოზულ პრობლემას მისთვის, ხო. უკრაინას და მოლდოვას კიდე გააჩნია გარკვეული შესაძლებლობები, თუ ფაქტობრივად გაერთიანეს ძალისხმევა, რომ ესე იგი აბას შეუტიო, მაგრამ ფაქტი არის ის, რომ თუ მოლდოვა ღიად ერთვება აი ამ ბრძოლაში, იხსნება ფაქტობრივად დასავლეთ უკრაინის ახალი ფრონტის ხაზი და შესაბამისად ძალთა ბალანსი იცვლება. უკრაინისთვისაც ხო პრობლემურია, ახლა აღმოსავლეთით აქვთ ძამზიმე ბრძოლები და იმისი გაბნევაც ვთქვათ, ხო, და გადმოსროლა სამხრეთით, ეგეც ხო პრობლემაა. რა თქმა უნდა, პრობლემა არის, ჩვენ არ ვიცით რა შესაძლებლობები აქვს რუსეთის ფედერაციას, იმიტომ რომ ახლა ჩვენ ამ სტუდიიდან ვერ გავსვამთ გენერალურ შტაბს რუსეთის ფედერაციის ჯარების, ესე იგი რა პროგრამებს და რა ზემოთ ეს დახაზული და შესაბამისად ამოსაქმედებლად მომზადებული, მაგრამ ნუ მხოლოდ რუსეთი არ არის, არსებობს დასავლეთიც, რუმინეთი არის აქ მოთამაშე გენერალური. იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ რუმინეთსა და მოლდოვას შორის არსებობს ძალიან, ასე ვთქვათ, ისტორიული კავშირი, ხო, ერთი ხალხია, მაგრამ ნუ უნდა აღინიშნოს, რომ თვითონ მოლდოვას მოსახლეობა არის ძალიან ჭრელი და ასე ვთქვათ, ის მოლდოვას მოსახლეობა მთლიანად მოლდოველები არ არის. და დნესტრესპირეთიც არის ჭრელი ფაქტობრივად. ზოგადად ძალიან ბევრი უკრაინელი ცხოვრობს იქ და ვერ ვიტყვი, რომ ეს უკრაინელები მთლად არიან პროუკრაინულ უშუალოდ ყაიდაზე რა, ასე ვთქვათ, დასავლეთზე ორიენტირებულები. ასე რომ სიტუაცია მოლდოვაში და სახალხო დნესტრესპირეთში არის საკმაოდ რთული და საინტერესო. ჩვენთვის, საქართველოსთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი არის თუ როგორ წარიმართება ეს პროცესები,
როგორც არ უნდა წარიმართოს ეს პროცესები დნესტრისპირეთის გარშემო, ხო, საქართველოს ხელისუფლება და იყოს მზად, რომ მიიღოს შესაბამისი უშუალოდ ზომები, რათა აი ეს პრობლემა, ეს გამწვავება არ აისახოს ჩვენთან მიმართებაში, ესე იგი, და არ შეეხოს, დაკლებად შეეხოს საქართველოს. ხლა მე რანაირად შეიძლება შეეხოს, აი რა თვალსაზრისით შეიძლება შეეხოს? Ну, в принципе, თქვენ მოგეხსენებათ, რომ ესე იგი, ჯერერთი საქართველოს, მოლდოვასა და უკრაინას შორის არსებობს გარკვეული ტრიო, რომელიც პაკეტი ესეთი, ხო, პაკეტი, რომელიც არის ევროპული საზოგადოებისთვის როგორც ერთი გეოპოლიტიკური სივრცე ისე აღიქმება და შესაბამისად ესე იგი, მოთხოვნილებები საქართველოსთან მიმართებაში და მოთხოვნები გაიზრდება რა, სავარაუდოდ ორივე მხარისგან, გეოპოლიტიკურ დაპირისპირების ორივე მხარისგან. აი აქ ფაქტობრივად დამატებითი თავდაცვის უნარიანობა უნდა იყოს გამოჩენილი და შექმნილი გარკვეული მზაობა იმისთვის, რომ საქართველომ დაიცვას თავი ორივე მხრისაგან. იმისთვის, რომ ეს თავისუფლების ხარისხი შეინარჩუნოს და გააფართოვოს და აი ამ შემთხვევაში მე მინდა რომ გავამახვილო ყურადღება ისეთ გლობალურ პრობლემაზე, რომელიც შეიქმნა სოფლიოში დღეს, რომ ჩვენ გაგვაჩნდა საერთაშორისო დონეზე მედიაციის, მედიატორთა უშუალო დეფიციტი რა. ფაქტობრივად აი სალაპარაკოთ, ხო, საშუამავლო ასე ვთქვათ, სისტემა არის მოწყვეტილი. Ну თურქეთი ცდილობს რაღაცას, მაგრამ თურქეთის მაინც და მაინც არ ჯერათ, ასე ვთქვათ. და თურქეთი არის აქტიური მოთამაშე მშვენიერ საგარეო საერთაშორისო პოლიტიკას აწარმოებს ერდოღანი თავისი ქვეყნისთვის, ბუნებრივი არის. მაგრამ ნუ მედიატორი, როგორც მედიატორი ვერ იქნება, ეტო თურქეთს გააჩნია თავისი სტრატეგიული ინტერესების შავზღვაზე, ყველა კარგად ვიცით. შვეიცარია არ არის თურქეთი. ხო, შვეიცარიაც გამოეთის შესავით ამ თამაშს, იმიტომ რომ ფაქტობრივად მისი პოლიტიკა საერთაშორისო და ასე ვთქვათ აქტიური მხარდაჭერა უკრაინის, ამან გამოიწვია ეს, რომ რუსეთის ფედერაცია მის გამორიცხავს შესაძლო შრომოვალთა სიიდან. Ну შესაძლებელია რაღაც ცვალებადობა, რაღაც ცვლილებები მოხდეს. ეხლა შვეიცარიის სამიტი, რომელიც აპრილის თვეში ესე ვთქვა მზადდება, ორი ვარიანტი არის, რომ ეს იქნება ფაქტობრივად ზელენსკის ყირიმის პლატფორმის გაგრძელება და იქ ფაქტობრივად პოლუსის გაძლიერება რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ. ეს უფრო დააშორებს შვეიცარიას მის საუკუან როლს, ესე იგი ფასილიტატორის, მედიატორის. და მეორე ვარიანტი კიდე არის ის, რომ შვეიცარია და გარკვეული ძალები, ასე ვთქვათ, ეცდებიან, რომ ამ სამიზე მოხდეს გარკვეული ბალანსი და შესაძლებელია რაღაც საფუძველი ჩაეყაროს ახალ პროცესს, რომელიც შეაჩერებდა, ну, კონტროლის ქვეშ აიყვანდასავით, ესე იგი, ამ გლობალურ დაპირისპირებას. რა რომელი ქვეყანა რჩება, Саша, ევროპაში ვთქვათ, ну, ჩვენ ცივილიზაციაში, ხო, რომელიც არ პრინციპში მიუმხრობელი. მე მგონი ავსტრია მხოლოდ და მხოლოდ, ხო? დიახ, ავსტრია, ასე ვთქვათ, მაქსიმალურად თიკავებდა თავს ამ სიტუაციაში, მაგრამ ესე იგი, ну, საინტერესო არის, მე მინდა საქართველოს დაუბრუნდეთ ჩვენ რა, იმიტომ რომ საქართველოს ხელისუფლება, ხო, ძალიან აქტიურად იყენებს მშვიდობის მესიჯებს რა, ასე ვთქვათ, და ამავე დროს მე მინდა ჩემებურად შევაფასო, რომ ესე იგი, ეს მესიჯები არ არის დატვირთული შინაარსით რა, ასე ვთქვათ, კარგია რომ ვილაპარაკოთ მშვიდობაზე, მშვიდობა ყოლას უნდა რა, ყველა თავისებურად გვაქვს ჩვენ ეგეთი, ხო, გურულების, ხო, რომელიც გახდა ეროვნული ზოგადად და ხო ნებისმიერ ოჯახში ეს ტრადიცია შემოვიდა როგორც არაკუთხური არამედ ეროვნული ტრადიცია და კარგიც არის, მაგრამ რეალურობა არის ასეთი, რომ უშუალოდ თუ საქართველოს არ გამოიყენებს აი ამ დაპირისპირებებს თავის ინტერესებში პირველ რიგში და საერთაშორისო უსაფრთხოების ინტერესებში, ბუნებრივი არის ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოს საგარეო პოლიტიკა განიცდის კრახს. ეხლა ოპონენტებმა შეიძლება მითხრათ მე, რომ ესე იგი, ნუ რა არის საქართველო, რანგის ქვეყანა არის, რომ ესე იგი ეს იკისროს და ასე შემდეგ და ასე. მაგრამ რეალობა ჩვენ გვაქვს ასეთი რა, რომ ესე იგი რუსეთის ფედერაციას ასე თუ ისე მიუხედავად იმისა, რომ დიპლომატიური ურთიერთობები არ აქვს, კომუნიკაციები არსებობს, ეკონომიკური თანამშრომლობა არსებობს, დაბალანს და გარკვეულწილად ესე ვთქვათ მოლოდინის რეჟიმშია და გეოპოლიტიკურ მოვლენებზე დამოკიდებული ჩვენი მომავალი ურთიერთობების სქემა. და მეორე კიდე ფაქტორი ევროკავშირი, ხო? რომელთანაც ესე იგი საქართველოს აქვს კარგი ურთიერთობები,
ამის დასტური არის ესე იგი ფაქტობრივად საქართველოს შესვლა, ასე ვთქვათ, ასოცირებული სტატუსის წევრის მიღება და ასე შემდეგ. და ამიტომ მე რო ყოფილიყავი პოლიტიკოსი და საგარეო საქმეთა სამინისტროს და ასე ვთქვათ, საგარეო პოლიტიკის წამყვანი, მე ამ საკითხს განვიხილავდი მაინც საზოგადოებაში, რომ საქართველოს ფაქტობრივად შეეძლოს შეთავაზება საერთაშორისო საზოგადოებისთვის რამოდენიმე პაკეტის რა. ესე იგი, ჩვენ პირველი რაც გააკეთა საქართველოს ხელისუფლებამ, იყო აზერბაიჯანის სომხეთის კონფლიქტთან მიმართებაში, იქ ნაღმების თემა იყო, ტყვეების გასვლის თემა იყო და საკმაოდ პატარა, მაგრამ კონკრეტული დივიდენდი ირაკლი ღარიბაშვილმა აიღო მასში და ეს ზამიშულოვანია, რომ მედიატორი ეს არის ფაქტობრივად ქულა, ეს არის დივიდენდი, ეს არის კაპიტალი, რა, ეს არის კაპიტალი საერთაშორისო არენაზე. ხო, ესე იგი, თან დეფიციტია ეხლა. თან დეფიციტია და ამ დეფიციტზე უნდა ითამაშოს ყველა თამაშობს და შეიძლება უნდა ითამაშოს ამის შესაძლებლობა გაქვს, გეოგრაფიული და გეოპოლიტიკური შესაძლებლობა გაქვს ამის. შესაბამისად, რაც იყიდება, ის უნდა გაყიდო ეხლა. დეფიციტი უნდა გაყიდო. ხო, ბუნებრივია და შესაბამისად ეს გვაქვს ჩვენ და არ ვერ ვიყიდებთ. აი ეს მეორე განზომილება, ეს არის ფაქტობრივად აი ამ პოლუსებს შორის დამოკიდებულების ტრანსფორმაცია და თბილისის და საქართველოს ნებისმიერი წერტილის როლი. ყოველივე ჩვენი ქალაქი, ყოველივე ჩვენი დაბა გამოსაყენებელი არის აი ამისთვის. ახლა მე შემიძლია ჩამოვთვალოთ ჩვენი გეოგრაფიული, ასე ვთქვათ, რესურსები ამ თვალსაზრისით, ხო, ესე იგი, რაზე ბათუმი ავიღოთ, ხო, მაგალითად, ხო? ბათუმის შვენიერი პლაცდარმია სამშვიდობო პროცესებისთვის, შავი ზღვის ბასეინის პერიმეტრით. იმიტომ რომ ბათუმი არის პორტი, ტრადიციული პორტი, ეს არის ბრენდი, რომელსაც ყველა პატივსცემს და შესაბამისად, ესე იგი, ის თუ არ არის შეხებაში, ესე იგი, აი ამ დაძაბულობასთან, დაპირისპირებასთან, კარგი პლაცდარმი არის აი ამ საქმისთვის. ო თბილისი ხო თავისთავად გეოპოლიტიკური ცენტრია, შავი ზღვა კასპიის ბასეინის ცენტრი არის და არა მხოლოდ კავკასიის ცენტრი. სამხრეთის და ასე ვთქვათ, ჩრდილოეთ შორის არის გათავსებული და ამიტომაც საინტერესო არის და ისეთი პატარა ქალაქი როგორც ცხეთა მაგალითად, ჩვენი უძველესი დედაქალაქი, ხო? აი ცხეთის ტერიტორიაზე არის ყოფილი რეაქტორის ტერიტორია, ხო? ბირთული რეაქტორი არსებობდა იქ, რომელიც დაიხურა 90-იანების დასაწყისში, ფაქტობრივად ის დიდ საფრთხეს არ წარმოადგენს, მიუხედავად იმისა, რომ რადიაცია, კიდე რადიაქტიული ნივთიერებები არის, მაგრამ შესაძლებელია ზუსტად მათ, ხო, დაიწყოს ანტიბირთული კონკრეტული კამპანია საერთაშორისო და შეიქმნა ცენტრი კავკასიური ბირთვული და რადიაციული უსაფრთხოების. ესე რას ნიშნავს კამპანია? კამპანია, ესე იგი, საქართველოს ხელისუფლებამ რო დაიწყოს და ეს არის ძალიან პოპულარული იქნება მთელი კავკასიისთვის, მთელი ჩვენი რეგიონისთვის. ასეთი ტიპის რეგიონალური ცენტრები არსებობს, ასეთი ფორმატები არსებობს სოფლიოში და შესაბამისად შესაძლებელია რომ ცხეთის რეაქტორის ადგილას ჩვენ დავინახოთ მომავალში სტრატეგიაში თუ მაგაზით წავა ჩვენი აზროვნება და პრაქტიკა სერიოზული კონფერენს სისტემა ადგილი სადაც მოხდება ესე იგი ასე ვთქვათ საერთაშორისო გლობალური სიმპოზიუმები და ფორუმები ესე იგი ბირთვული უსაფრთხოების მიმართულებით ხო ანუ ჩვენ ყველანაირ აი ამ თამაშში და მივიღოთ მონაწილეობა არ უნდა ვიყოთ ხოლმე მოლოდინის რეჟიმში იქ ვინ რას იტყვის ვინ რას გააკეთებს და მე ეს ჩვენ როგორ შეგვეხება თუ არ შეგვეხება არის პასიური პოლიტიკა არის აქტიური პოლიტიკა მე მიმართავ საქართველოს ხელისუფლებას და კონკრეტულად საგარეო საქმეთა სამინისტროს გააქტიოროს აი ამ მიმართულებით თავისი მოქმედებები ჩვენ რა შეგვიძლია მივიღოთ აქედან ლევან თუ ჩაერთობი შენს აი რა დივიდენდები შეიძლება მივიღოთ აი ამ გამონთავისუფლებული სივრციდან რომელიც არის როგორც ფასილიტატორის სივრცე ხო ანუ იმ სივრცე რომელიც ახლა არის დეფიციტში ხო ამიტომ ყველა მხარეა ჩვენ შეგვიძლია მხარე გავხდეთ, იმიტომ რომ მოგვიწოდებენ აქეთკენ, ხო? ნუ მხარე საქართველოს არის გაცხადებებში უკრაინას უჭერს მხარს რაღაც, მაგრამ აბას ახლა დიდი მნიშვნელობა არ აქვს რა. უკრაინაში სიტუაცია მწიფდება იმისთვის, რომ ფაქტობრივად მოლაპარაკებებისთვის მზაობა თვითონ გაზარდონ რა. რუსეთში ნაკლებად, იმიტომ რომ რუსეთი ახლა ფაქტობრივად შეტევაზე არის გადასული და მისთვის მოლაპარაკებების დაწყება არც თუ ისე სასარგებლო არის. ისეც თება რომ მაქსიმალურად ესე იგი მეტი ტერიტორიის ვთქვათ კვადრატული კილომეტრების და ციტაცა შემდეგ გავიდეს ამ და შემდეგ გავიდეს მოლაპარაკებებისთვის მოემზადოს რა მაგრამ აი ეს მომენტი ხო
დაახლოებით თვე ორი თვე დავინახავთ ჩვენ როგორ წავა ეს პროცესი, მაგრამ აი ეს ის დრო არის, სადაც ჩვენ უნდა ვიყოთ აქტიურები რა. ხო. ლევან, შენ რას ფიქრობ? მაგა. ესე რა, ვეთანხმები საშას, რომ ბაკომი ძალიან კაფეო სამხრეთული შვეიცარიის როლისა, როგორც მე ვეძახი ჩვენ ბავშვს. თუმცა თუ ყველაფერი სწორად წავა, არც ასეთი სამხედრული ტერმინები არ დაგჭირდება, მაგრამ მაგ როლს ჭირდება ფიგურა, ხალხის მიერ არჩეული ლიდერი, არა ის, ვინც მესამეჯერ თქვა დაუბრუნდიო და იმის მერე აღარსად აღარ გამოჩენდა. რაში დაბრუნდი? თურქები არაფორმალურ კულისებს მიღმა ხელმძღვანელად. და ყველა ვისაც შეინიშნავ, ყველა მისდრო, ასე შეგიძლია გადაწიო, გადმოწიო და როგორი კარგი ადამიანები არ უნდა იყოს, ვერ ექნება საერთაშორისო პოლიტიკაში ვერანაირი წონა. პიროვნების როლი ისტორიაში არავის არ გაუქმებია. ამიტომ უნდა იყოს ლიდერი, რომელიც ის კი არა რომ მოგუდა და იქ თეატროლოგიანი გააგზავნა, აქ ეს ამას ეს პრესა მიუქსია და ყველაფერს მეთოჯინეობს, გესმის? და როცა აღარ გამოსდის, ამბობს რომ დაუბრუნდიო და სინამდვილეში არსად არ დაუბრუნებულა ქვეყანას, ლიდერი არ აქვს. ამიტომ შანსი არ აქვს თავისი საერთაშორისო ყავს დასმული ლიდერები, რომლებიც არიან ლიდერის კულისებს მიღმა ვეღარ დამალული ოლიგარხის ესენი, რა ქვია, მოადგილეები. და ცეთი ფსევდო მენეჯმენტის პირობებში შანსი არ აქვს საერთაშორისო დივიდენდების მიღების. მანდარი თავი. ეხა შენ რო ყავდეს, ვიად გამსახურდია, თუნდაც თეთრი მელა ედუარდ ჩევარდნაძე მერცხა დაგიფაროს, თუნდაც მიშა სააკაშვილი, ვინც ხალხმა ის გიჟი, ხალხის მიერ არჩეული ფიგურა, გესმის? მე ყველაფრის შანსი გაქვს და ის თუ არა გაქვს ინსტრუმენტი, რითიც ეს ქვეყანა უნდა განახორციელოს რა. ტიპი 14 წელი ქვეყანა აბარია, ერთი საერთაშორისო შეხვედრა არ ქონია არც ერთ ლიდერთან მეზობელი ქვეყნების. ერთი წამლა ხო შეიძლება? ეს ჩემი ყოფილი უფროსი ევტუშენკოვი თუ გაუგზავნის ალიუზდენოს საბანკო საქმე, ისა ჩამეწყვეო და ჩაუჭრის ცერო ამის და იმას სატელეფონო ლაპარაკს და ატყდება ერთი სკანდალი. აი ამას ის არის რა, ნაოლიგარხალია ტიპი და ეს შეულია მარტო პულისებს მიღმა მუშა. მე წინს როცა ეძახი რა სიმართლეს როევნე, მოგიქსავს გაზეთებს იმას. გარდაცული მამაშენ შეურაცხყოფენ და მოგდგებიან, გესმის? მარა არ გამოვა ბიძი ასე არაფერი. თქვი რომ დაბრუნდი, დამიმტკიცე აბა, ზად დაბრუნდი. როგორც ვერაფერში ვერ ხედავდი, ისა ვერაფერში ვერ ხედავ. ხან რაღაცის საპატიო თავშდობა. ხო, მა ლევან, ჩვენ ქეთო ხო უნდა ვიტიროთ და რა უნდა გამოძროთ ამ მდგომარეობიდან. ხო, ნუ ეხლა შანსი არ აქვს, ანუ ჩვენ აი ამ იმაში ვართ, გესმის? ვისაც დაპარაკოს ეხლა ილხამა ალიევი, კაცია და ქუდი ხურავს რა, ბიზნეს ნაკლები ფული აქვს თუ რა? გესმის? კე, მე პაშინიანი ჭინკაა თუ სოროსიონოკია თუ რაც არის, ხო არის ტიპი რა? აი აერჩიეს და ნავიდოა რა, პუტინი ყველა რა. ეს ამბობს საქავარ და მე არა ვარო, გესმის? და რა გავაკეთო? ამიტომ საქართველოს არის მაგარი, დაჩაგრული, დასაჭურისებული ღმერთო მაპატია, გესმის? აი ამ მახინჯი სტრუქტურის გამო არაფრის შანსი ჩვენ აქ არ აქვს. ჩავა ეხა ვიღაცა მოწყედილ სახიან ირაკლი კობახიძე და უყურებს ახლა ამას ვიღაცა ლიდერი და აოს შენ როდის მოხსნიან ბიძია ვაშე, ვიცი? როდის გადაგაყენებენ იქით და აქეთ? იმიტომ რომ ეს რა ვიცი, შენ დღემდე აღარ ბარატო მოხსნე? როდემდე შეიძლება ჭორაობდეთ? არავინ არის ეს? არავინ არის? პოპულარული ხან ვისი კახური კლანიო, ხან პოპულარული გახდა ესე ჭვიანობდაო, მოკვდით რა, მოკეთ იმეთ რა ქვია, ამ დომისლებ გავიდა ცხოვრება. ლამის 21 საუკუნეს დამთავრდა. ამიტომ მე ვშიშობ რომ ის მთავარი ორგანო რაც ქვეყანას სჭირდება, რითიც ის უნდა აკეთებდეს აი ამ საერთაშორისო აკეთებას, მას არა ის ჩავარდნილია აი ამ ორმოში, გესმის? და სანამ ესე ვარ, არაფრის შანსი ჩვენ არ და გამოყო ბიჭო თავს იმას რა ქვია, დამელაპარაკეთო ისქნათო რა ქვია
გამოასწოროთ ეროვნული პოლიტიკა, გაიგნორებენ. შეხვალ პოლიტიკაში სისხლის კიბო დაგემართება, რომ რამდენჯერ ხო ეს არის? ეს არაფრის შანსი არ აქვს. საბაკანა სენე, გახსოვს? ხოდრა გავაკეთოთ ხო? ხო, ნუ ეხლა ეს როგორ გამოიყენოს ჩვენმა საყვარელმა სამშობლომ მართლა უნიკალური საერთაშორისო ვაკუუმი, რაზეც ბატონი საჭა რუსეთკიც ჩვენებურად აგერყვებოდა. როგორ არც არანაირ ანუ მე არის სოციოპათი, იყო ეწინება გესმის? სოციოპათი ხო იცი რა თქოს? ვისაც სოციალიზირება არ შეუძლია. შეუძლია მარტო ქვეშემრდომები და დაგეშილი ტიპები, ვინც აგინებენ სხვებს, ვინც ისი ქვეშემრდომები არ არის. გათავდა და მორჩენ რა გავაკეთებ, გავიგე, აი ვართ კატეგორია ხალხის, ვინც შენგან ფულს არ ვიღებთ. მოკვდა ჩიმშილით ამის სანაცვლოდ. ესეც ხო ტერორის ფორმა. ის ცოცხებს უყრიდა, ეს ამბობს ხართ ჩემი ან ფსევდო ოპოზიციონერები, რომლებსაც მე დაგაფინანსებთ და აგინეთ ქართული ოცნება ნაცები ჩემზე აღფერი თქვა, თორე ყოფას გიტირებთ, აგერა ძამო ჩემ პრესა ისა, არ გინდათ? აგემც აფსაიჩი ხარ. გესმის? კი, მესმის. ამ მენტალიტეტის, ნუ რა უნდა გააკეთოს ქვეყანამ? ქვეყანას როცა ყავს, ემა რა ქვია, ყველაზე ჩმორი და ცუმბუშა ქვეყანა ლათინურ ამერიკაში, ამერიკელების ქვეშ, ცერუს ქვეშ. ჩვენ როარ ჯერ როარს დაქვსიზმრები იყო ელ სალვადორი. გასმის, რომელს დაუპეს ამერიკელებმა დაახჩვეს კრიმინალში და კორუფციაში და გახდა ელ სალვადორი, რა ქვია, სოფლიოს ლიდერი კრიმინალიტეტში. ბოლოს ხალხმა ვეღარ მოითმინა, გადმოაყირაო, აირჩია ეს ბუკელე. გასმის? და 75000 ბანდით ჩასვა ციხეში. ამ ბუკელემ რა, გადაუარა. ელსალვადორი გახდა იმას დასავლეთ ნახევარსფეროში ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა ეხლა. სოფლიოში ყველაზე სოფლიოს murder capital, კლელობების დედაქალაქი. აი ხა მოხდა რა. გესმის? და ესა რა ქვია, ერთ-ერთი შეკითხვა რაც ჰქონდათ BBC-ს ჟურნალისტებს იყო ესა, რატო დაარღვიათ ადამიანის უფლებები ბანდიტების დაჭერისას? ერთი მოусმინეთ რა ამბებს. და ეხლა სიპაგზე იყო ჩასული რესპუბლიკელების ამერიკული შეერთებული ძალები რესპუბლიკური პარტიის კონგრესზე და ჩქუას ასწავლიდა ამერიკელებს. სამნახევარი თუ რამდენი კაცია ელ სალვადორში, მილიონიანი ქვეყნის პრეზიდენტი, როგორ მართონ ამერიკა? იმიტომ რომ მოხდა სახალხო გადატრიალება იმ ოლიგარქიის წინააღმდეგ, რომელიც დასავლეთთან კოჩსაგურავებდა და ქვეყანა დაიხჭო ნარკოტიკებში, გარყვნელებაში და კაზინოებში. ეგ არის ელ სალვადორ ნომერ 2, ვართ ახლა ჩვენ რა. ამიტომ ეხლა ბუკელე საერთოდ ამ პატარა ქვეყნის პატარა პრეზიდენტი გახდა, იმპატიური ბიჭი, არ ვიცი ხა, კაია, ცუდია, ფაქტია, რომ საქმეს აკეთებს რა. გესმის? ეხლა მთელი მსოფლიო უსმენს, როგორ უნდა იმართებოდეს ქვეყანა. რატო? იმიტომ რომ ის არის მანდატის მატარებელი. ადამიანებმა იციან, რომ ის არის ხალხის მიერ არჩეული მოქმედი პირი. შეიძლება კაცი სამჯერ შემოვიდეს პოლიტიკაში და ვერცერთხელ ვერ შემოვიდეს მასში? ეს რა უბედურება გქვირს კაცო? დაბრუნდი ბიძია, დაბრუნდი რა შეკაცო. ან გაგვახარე, ან დედამაინც შეგვაგინე, რაღაცა ხენ შეიძლება ისევ ხელმიუწვდომელი ფარაონი იყო, რომელიც დებატებში არავისთან არ შედის, ყველა ცუდია და ყველა მისი ქვეშემრდომია. ხო ლევან, ეხლა მოусმინოთ ერთი ის ერთი ის კიდე გავაკეთოთ რა, მოვისმინოთ საშას აზრი აი ამ შენ იმაზე რეპლიკაზე. ხო არა, ეს ლევანის ემოციურ რეპლიკაში არის დიდი შინაარსი, იმიტომ რომ ფაქტობრივად პოლიტიკური სისტემა საქართველოში 30 წლის განმავლობაში ვერ ჩამოყალიბდა. ეს არის არაადეკვატური კვაზი პოლიტიკური სისტემა რა. შესაბამისად ჩვენ გვაქვს ძალიან ფუნდამენტური პრობლემები რა. აქ არ არის მხოლოდ პრობლემა პერსონიფიკაციის, მხოლოდ პიროვნებების, სივანიშვილი ხდება, სააკაშვილი ხდება თუ სხვანების მიერი. ესე იგი, აქ საუბარი არის იმაზე, რომ ქიათ ლეგიტიმაცია პოლიტიკური სისტემის ხო არის დაბალი დონის ლეგიტიმურობის ხარისხი პოლიტიკური სისტემის მთლიანად.
ამიტომ რეალთ მთლიად ჩვენ უნდა გავმიჯოთ ერთმანეთს და სახელმწიფო როგორც მართვის აპარატი და ერი რა ეს და იგივე არ არის რა ფაქტობრივად ხო თუ სახელმწიფო არ გიوارგა როგორც ინსტრუმენტი მართვის ესე იგი ერში უნდა ეძებო მართვის სხვა შესაძლებლობები ხო საუბარი არის პოლიტიკურ ტექნოლოგიებზე რა თუ ჩვენ ხოლმე და ხოლმე მოახდეთ ცენტრაციას იმერთ იმაზე რომ ის არ ვარ გადა ეს არ ვარ გადა ასე შემდეგ და მაშინ არაფერს ვერაფერს ჩვენ ვერ შევცვლით ტრანსფორმაციას ვერ მოახდეთ ეხლა ვისაუბროთ იმაზე თუ რა ტრანსფორმაცია უნდა მოახდინოთ და როგორ უნდა მოახდინოთ ეს ტრანსფორმაცია რა როგორ უნდა მოიქცეთ აი ამ სიტუაციაში რომ ეს გაჭედილები არ ვიყოთ რა მუდმივი ესე ეს ქრონიკული აი ეს პარალიზება რო არ ხდებოდეს ჩვენი აქტივობის იმიტომ რომ აი ეს ასია იმიტომ რომ ეს ასია და ასე შემდეგ რა პირველი რაც უნდა გაკეთდეს რა ესე იგი უნდა გაკეთდეს ისაც არ გაკეთებულა რა ეს არის სამეცნიერო შეფასება აი ამ ვითარებების უნდა გავასწავლოთ და გავმიჯნოთ ერთმანეთს ესე იგი ექსპოლიტიკური ექსპერტიზა და სამეცნიერო ანალიზი სამეცნიერო შეფასება კატლეტეაზელმა იმიტომ რომ ესე იგი ჩვენ პოლიტიკურ ექსპერტიზას ვერ ვენდობთ რა იმიტომ კი არა რომ ესე იგი ეს არ არის სწორი არა იმიტომ რომ ეს არის სხვა რამ სხვა ხილი არის რა აუცილებელი არის რომ სხვადასხვა პოლიტიკური ექსპერტიზა იყოს შეფასებული ერთიან სისტემაში სამეცნიერო შესაძლებლობებს და შესაძლებლობებს არ არის გამორიცხული რომ ამ შეფასების კიდევ ერთი მეტა შეფასება მოხდეს იმისთვის თუ გვიდა რომ ხარისხიანი პროდუქტი დავდოთ რა აი პარადოქსია შოთა მაგრამ არც ერთი ის კონფლიქტი რომელიც საქართველოსი არის და რომელიც საერთაშორისო საზოგადოება მილიარდებს დებდა ვითომ ამ კონფლიქტების მოგვარებისთვის ხო არც ერთი ამ კონფლიქტის და ამ პრობლემის გარშემო არ არის დადებული სამეცნიერო შეფასება. კვლევა არ არის. არ არის ჩატარებული რა ახლა კი ვატარებთ კვლევას მეცნიერები მაგრამ ეს ის არ არის უნდა იყოს ცენტრალიზებული სისტემატიზირებული დაკვეთა რა იმის რომ ეს გაკეთდეს რა ხო ეხლა ნახეთ რა ხდება რომ ესე იგი თუ ჩვენ ამას არ ვაკეთებთ თუ ჩვენ არ აგვაქვს დიაგნოზი ამ დაავადების აი ამ პრობლემის შესაბამისად ჩვენ ვერ დავდებთ თერაპიის შესაძლებლობებს ხო ტექნოლოგიებს ხო ეხლა რაღაცას ბატონ ლევანი ამბობდა და უშოთ რომ ეს პრობლემა არის ის პრობლემა რამოდენიმე პრობლემა მოხაზა ხო ესე იგი ამ ყოველივე პრობლემას ყავს რა პატრონი რა და ყავს ესე იგი შესაბამისად გამოცდილი მეთოდოლოგიური ტექნოლოგიური აპარატი არსებობს ამისი რა უბრალოდ ჩვენ ეს უნდა გავამეცდიოთ ეს პირველი და მეორე დონეზე ხო უნდა მოხდეს ტექნოლოგიური უკვე აპარატის შემოტანა ესე იგი თუ რა ტექნოლოგიებით უნდა უმკურნალოთ ესე იგი ამ პაციენტს ხო უნდა დაიდოს ინოვაციური პროდუქტი შესაძლებელია იმიტომ რომ ესე იგი ეს სირთულე საქართველოსი საქართველოს სპეციფიკა ძალიან დიდი შეცდომა როდესაც ესე იგი საქართველოს და უკრაინას ადარებენ და საქართველოს და სომხეთს და აზერბაიჯანის ყარაბახის კონფლიქტს ადარებენ უნდა შევადაროთ რა თქმა უნდა ეს ერთეგივი არ არის მსგავსებები ბევრია მაგრამ ერთეგივი არ არის ჩვენ სპეციფიკური პრობლემები გვაქვს სპეციფიკური და შემოსავალისად სპეციფიკური რა უნდა კონდეს კულტურა აი ამ ყოლაფრის მოგვარების გადახარჯვა აი კულტურას რომ მივახციოთ შუალედური კულტურასა და მეცნიერება ტექნოლოგია ინოვაციებს შორის ხო არის განათლება. რატო განათლება? იმიტომ თუ ჩვენ კადრები არ მოვამზადეთ, კადრები თუ არ მოვამზადეთ ჩვენ ესე იგი, ჩვენ კულტურას ვერ შევიძენთ რა. ამიტომ არის პოლიტიკური კულტურა დაბალი. ხო? შესაბამისად, თუ პოლიტიკური კულტურა არის დაბალი, პოლიტიკური ადმინისტრირება ვერ იქნება ნორმალური. ხო? ესე იგი, ხერხემალი ამ ორი ფაქტობრივად სისტემის არის განათლება. ეხლა რა ხდება განათლებაში? ჩვენი საგანმანათლებლო სტრუქტურა ხო არ ქმნის იმ კადრებს რა მოთხოვნილებაც არსებობს რეალური აი ამ პრობლემების, კონფლიქტების, კრიზისების მხრიდან. ესე იგი რა ხდება? ხდება ის, რომ ეს კრიზისები რჩება უპატრონოდ, ანუ პატრონაჟის გარეშე, იმიტომ რომ ჩვენ არ აქვს პროფესიონალები, ვინც მიხედავენ აი იმ პრობლემას, იმ პრობლემას თუ ამ პრობლემას, რა. ესე იგი, შესაბამისად, უპატრონო კრიზისების ხროვაში ვიმყოფებით ჩვენ. კრიტიკული ის არის ეს სისტემა. კიდევ როგორ ვარცხობთ, ეს უფლისდება ალბათ, ხო, რომ ასე ვთქვათ, ვინ არჩუნებთ თლიანობას და ამბავს. რაღაცა ძალა არსებობს, რომელიც ასე ვთქვათ, გვაკავებს აი ამ კატაკლიზმებისგან და ძალიან დიდი ტრაგედიებისგან. ხო, ესე იგი, შესაბამისად, აი ესე რომ დავალაგოთ რა, მეცნიერება, ტექნოლოგიები, ინოვაციები, განათლება, კულტურა, ადმინისტრირება. აქ ფაქტობრივად თუ ჩვენ ელემენტარად ერთს მაინც ამოვიღებთ აი ამ ჯაჭვიდან, ხო? სისტემა ჩაიშლება და ვერავითარ ტრანსფორმაციას, პოზიტიურ ტრანსფორმაციას ჩვენ ვერ მივახცევთ რა.
ანუ რეალურად ახლა ესეთი როგორ ვთქვა მიხტომით ამ პრობლემას ვერ გადაწყვეტ და ამას დიდი წინ სამუშაო უნდა უძღოდეს, აი თქვენ რაც ჩამოთვალეთ, ეს ყველა კომპონენტი უნდა იყოს მოყვანილი წესრიგში. ჩვენ ფუნქციები უნდა გავინაწილოთ რა. საზოგადოება R-მა რა, R-ში უნდა ფაქტობრივად გაჩნდეს. იმიტომ რომ ის სახელმწიფო ხო ფაქტობრივად არის აი კვაზი წარმონაქმნი, რომელიც ვერ ემსახურა თავის ფუნქციას ვერ ასრულებს. სახელმწიფო ინსტიტუტი ადამიანმა შექმნა იმისთვის, რომ მოემსახუროს საზოგადოებას, ერს რა. ის თუ ამას ვერ ასრულებს, იმის ტრანსფორმაცია არის საჭირო. იმის კოსმეტიკა მაგას არ უშველის არანაირი, მაგას სერიოზული პრობლემა თქვა ტრანსფორმაცია ჭირდება. კონცეპტუალურიდან დაწყებული საინჟინრო ტექნოლოგიური პოლიტიკური ტექნოლოგიური ტრანსფორმაცია და ბატონ საშა, აი ჩვენი უახლოესი მეზობელი. დიახ. აზერბაიჯანი. რომელმაც ავად თუ კარგად ეს პრობლემა ინტეგრაციისა გადაწყვიტა. ახლა ეს ცოტა ხნის წინ, ხო, ხან დამთავრდა ამ კონფლიქტის ასე ვთქვათ, დასრულდა ყოველ შემთხვევაში ყარაბახის საკითხი. სომხებმაც კი ცნეს ის, როგორც ნაწილი აზერბაიჯანის, ხო? იქ ეს კომპონენტები იყო ნამუშევარი და ეს იყო გათვალისწინებული, რასაც თქვენ ბრძანებთ, თუ იქ იქაც ეს როგორც იტყვიან მიხტომით მოხდა ეს. არა, არა, იქ სრულიად სხვა სცენარი იყო. მე ვერ ვიტყვი, რომ აზერბაიჯანმა მოგვარა და გადაწყვიტა რა. აჰა. ყარაბახის მოგვარების პროცესი დაიწყო 2008 წელს აგვისტოს ომის დროს. დიახ. როდესაც ფაქტობრივად მოსკოვში შეხვდნენ ერთმანეთს ერდოღანი და მედვედევი და გადაწყვიტეს, რომ ესე იგი თურქეთსა და რუსეთის ფედერაციას შორის იქნება სერიოზული თანამშრომლობა არარეგიონალური აქტორების წინააღმდეგ. შემდგომში ფაქტობრივად ესე იგი თურქეთმა აი ამ გეოპოლიტიკურ ვითარებაში რუსეთთან მოლაპარაკებების შედეგად მიაღწია იმას, რომ აზერბაიჯანის სწორი პოლიტიკის შედეგად, იმიტომ რომ იქ არ არის ესეთი არეული საზოგადოება კატაკლიზმი, მონოლიტური შედარებით მონოლიტური არის, ხო? მარტივი არის თუ საგარეო გეოპოლიტიკური ვითარება უწყობს ხელს, რომ ეს განახორციოს. ახლა მხოლოდ აზერბაიჯანის ის არ არის ეს დამსახურება. ეს არის გეოპოლიტიკური თამაშების შედეგად კონკრეტული სვალწლება, რომელიც მოხდა იქ რა. იმიტომ რომ ლეგიტიმაცია რო არ ყოფილიყო ახლა მოსკოვიდან და ექიდან და აქედან ამ მოვლენების, ხო, ეს ეს არ წარმოიმართებოდა, მოგეხსენებათ, ხო, ყველაფერი ისე როგორც ჩვენ დავინახეთ, ხო. Ну, ბუნებრივია, პირველში უნდა აღვნიშნოთ, რომ ახალი ტექნოლოგიები, სამხედრო ტექნოლოგიები იყო გამოყენებული ხარაში. ხო, დრონები და რა თქმა უნდა, ეს იყო სერიოზული ექსპერიმენტი, რომელიც მერე უკრაინაში იყო გადმოტანილი და ასე შემდეგ რა. ხო, უკრაინის მოვლენები ყარაბახის მოვლენებთან ერთ-ერთთან პირდაპირ ჯდება, იმიტომ რომ როგორც ჩანს, მე ხლა არა მაქვს არავითარ დოკუმენტური მწკიცებულება, მაგრამ შეიძლება მხოლოდ ვივარაუდოთ, რომ რუსეთსა და თურქეთს შორის მოხდა სტრატეგიული შეთანხმება. რუსეთმა დაუშვა, ესე იგი, თურქულ-აზერბაიჯანული ფაქტობრივად თამაშის ისა, ხო, თქვა ყარაბახის დონეზე და მიიღო კარბლანში, რომ არ შეეშლება ხელი, ესე იგი, როგორც უკრაინის უკრაინაში მისიაზე სიტუაციის მოწესრიგებისათვის რა. აჰა. თუმცა ახლა ეს ანუ ჩეულებრი მოქალაქე როგორც მე ვარ თქვა, ხო? რაღაცებს ვერ აკავშირებს ერთმანეთს, ჩვენ ხო ემოციურად განვიხილოთ ამას და თურქეთი ასევე აწვდის მაგალითად იმ უპილოტო საფრენ საშუალებებს უკრაინას. ანუ ვაჭრობს უკრაინას. იმის და მიუხედავად, რომ ესე იგი, ცინიზმი თანამედროვე პოლიტიკის არ არის ან მორალური მებს დაფუძნებული, არამედ უფრო სხვა რაღაცებზე. ვაჭრობს რუსეთთან, ვაჭრობს უკრაინასთან და ამავე დროს კიდე მედიატორიც არის. ხო, ანუ წარმოედგინე. არა, ეს არის, ნუ, გროსმეისტერული თამაში არის რა. კიდევ ერთი ქვეყანა მიდა ახსენო, რომელიც არ ჩანს. ის მედიატორი არ არის რა. ეს არის ბრიტანეთი. დიახ. იმიტომ რომ აი ხშირად აი ამ საკითხებს ვხარია, ხო, ბრიტანეთს არ ვახსენებ და ბრიტანეთი არის სერიოზული მოთამაშე ამ სიტუაციაში და ამიტომ აუცილებელია რომ მას უფრო მეტი ყურადღება გავამახვილოთ რა, მის ინტერესებზე, ბრიტანულ ინტერესებზე რა. ჰიბრალტარი რო ავიღოთ მაგალითად, ესე იგი საზარბაზნები დევს, ესე იგი მე-19 საუკუნის რუსეთ-თურქეთის ომის შემდეგ იქ წაღებული ფაქტობრივად. იქ ყირიმის ზარბაზნები დევს იქ, ესე თქვა. ანუ ეს ისტორიული ბრძოლები არის, ეს არ არის დღეს დაწყებული და გუში. ეს არის კლასიკა ფაქტობრივად და თუ ჩვენ გვიდა რომ კარგად გავაანალიზოთ, უნდა იყოს ინტერდისციპლინური ანალიზი. ისტორიკოსები უნდა იყვნენ, უნდა პოლიტოლოგები იყვნენ, უნდა ფსიქოლოგები.
კარგად აღნიშნეთ თქვენ ეს ფსიქოლოგიური ელემენტები, ხო, პოლიტიკის, ესე იგი, აზროვნების, ხო, ახლა ნახეთ რა სიტუაციაში ვართ ჩვენ. შემოდის დღის წესრიგში ახალი თემა, ეს არის კოგნიტური იარაღი. აჰა. საინფორმაციო ფსიქოლოგიური. აჰა. კოგნიტური იარაღი, როგორც ესე თქვათ, ტექნოლოგია ბრძოლის რა. აი ახლა ეს მესიჯი რომ მიიღოს სიტუაციას, თქვათ, საქართველოს თავდაცვის სისტემის თუ დაზვერვის თუ ხო რაღაცა უნდა მოიმოქმედო რა. ხო და რაღაცა გააკეთო. ხო და მიმართო იმ ხალხს, ვისაც რაღაცა ესმის ამ საკითხთან მიმართებას, ხო? ესე იგი, თუ ეს კოგნიტური იარაღი არსებობს და არის გამოყენებული, ხო? ესე იგი, შეცუდა კონდეს თავდაცვის უნარიანობა მაინც, თუ არ გამოყენება, ესე იგი, გაუნებელ ყოფა რა, ნეიტრალიზაცია თავდაცვის, ხო? ამბავი, ხო? ესე იგი, ეს ხო, ეკონომიკაზე აღარ ლაპარაკობდი, ეკონომიკაშიც კი კოგნიტიური კაპიტალი, ხო? არის შემოსული როგორც ცნება, ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. თუ ჩვენ არ გვიوار გაზროვნება, ხო? ჩვენ ფაქტობრივად ამ ყველაფერს ვერ მოახერხებთ. თუ ჩვენ თვითონ არ შევცვალეთ ჩვენი აზროვნების სტილი. თუ არ მივხვდით იმას, რომ ესე იგი, ის ჩვენი აზროვნებები სხვადასხვა ფორმის და სახეობის, რომელიც არსებობდა დღემდე, ხო, არის მოძველებული. მოძველებულია, ტექნოლოგიად მოძველებულია. ყველაფერი ბერდება და ძველდება რა. აბეთო ესე იგი, უნდა რაღაცნაირად ჩვენ დავფიქრდეთ ამაზე და უფრო მეტი უნდა მივაქციოთ ყურადღება იმას, რაც არის ახალი მეცნიერებაში რა. ზოგოდ პრეპარატები ისეა რა, ესე ვთქვათ, ყველაფერი კარგი არ არის, ბუნებრივი არის, მაგრამ შენი ამოცანა როგორც პოლიტიკოსმა, თუ ხარ პოლიტიკოსი, გამოიყენო ის შენი ერის და შენ სისტემის ინტერესებისათვის. მე მგონია ერთი რამე, რომ ეხლა ისეთი დრო დადგა სოფლიოში, ნუ ეს ჩემი როგორ ვთქვა, პრიმიტიული მიდგომის, იმიტომ მე არა ვარ სპეციალისტი, რომ ეხლა იმისი დროც არ უნდა იყოს, ეხლა ლევან რაზეც ცხარობდა, რომ კორპუსების მშენებლობის და იმის, ესე იგი ცეცხლი უკიდია მთელ ჩვენ რეგიონს და გარშემო ყველაფერს და ეხლა ყველანაირად თავარი არის გადავრჩეთ, ხო, ამ კარტეხილებში, ხო? და ფლიანას რესურსი სახელმწიფოსი ალბათ აი თქვათ იმ ფანჯრებზე უნდა იყოს, ხო, მიმართული, რომელიც გაიხსნა თუ იხურება მალე ჩვენ წინაშე, ხო? და რაღაცნაირად აქ იმაზეც არ არის ლაპარაკი, რომ რაღაცა სარგებელი მივიღოთ, უბრალოდ გადავრჩეთ ამ კარტეხილებში. ხო, ანუ პოზიცია არის ესეთი, აბსოლუტურად ცოტა ძალიან კარგად ჩამოყალიბდა, გადარჩენა და გავითარდა. ხო, რა თქმა უნდა. გადარჩენა და გავითარდა. პირველი არის უსაფრთხოება, ეს არის გადარჩენა, მეორე არის გავითარებაზე ზრუნვა. რატო არა უნდა გავითარდეთ, არა? კი. ხო, უდებრევია, ნებისმიერ სიტუაციაში ჩვენ უნდა მივაქციოთ ყურადღება რას? ესე იგი, მე კოგნიტური კაპიტალი ვახსენე რა. ეკონომიკური აზროვნების შეცვლის გარეშე, ხო, არაზუსტ არაფერი არ იცვლება რა. მთელი პარადიგმა ცივილიზაციის გავითარების ამაზე იყო აგებული რა, ხო? სოციალურ-ეკონომიკური კომუნიკაციები იცვლება მასში, როცა იცვლება აზროვნება. როდესაც იცვლება აზროვნება, როდესაც ახალი მესიჯები მოდის და ახალი სტრუქტურა ყალიბდება, ხო, ესე იგი, აზროვნების რაღაც ახალი მოდელი, ხო? აი ახლა კოგნიტური კაპიტალი არის მხოლოდ ერთ-ერთი სახეობა არამატერიალური კაპიტალის. ხდება ფაქტობრივად რა, ხდება კაპიტალიზაციის, კაპიტალიზმი აღიქვება უკვე არა როგორც მატერიალური საკუთრების ფლობა, არამედ არამატერიალური და არამატერიალური საკუთრების ფლობაში საქართველოს გააჩნია ისეთი უნიკალური, ვთქვათ, წიაღისეული, რომელიც შეიძლება სხვას არ გააჩნდეს. ეს არის ეროვნული კულტურა, ესაა ტრადიციები, ეს არის ბევრი სხვა რაღაცა ისეთი, ხო? რაც ესე იგი კონცენტრირებული არის აი ამ პატარა ქვეყანაში დიდი რაოდენობით. ეხლა ამოცანა დგას ასე, როგორ გამოვიყენოთ აი ეს, ხო? როგორ მოახდინოთ ამისი სწორი კაპიტალიზაცია რა. არა იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, გავყიდოთ, ყველაფერი არ იყიდება რა, მაგრამ ესე იგი იმისთვის, რომ პირველ რიგში დავიცვათ საკუთარი თავი, ხო? და გამვითარდეთ. ხო, აი ძალიან საინტერესო რამეა. მე სულ ვაკვირდები ამ კულტურულ ფენომენს, რომ მე მგონია, აი რაღაცა თუ ას არის, ერთგვარი ფარის იყო ის, ну, აი პრიმიტიულად რო ვთქვათ, ჯარისკაცის мама, რომელიც ჩვენთვისაც და მთელი საბჭოთა ამ ყოფილი სივრცისთვის, ხო, ეს ფილმი იყო როგორც ერთგვარი, რა ვიცი, ძალიან ნიშანდობლივი ესეთი პატერნი, ხო? და რეალურად შეიძლება საქართველოს ისე, ну, რაღაც შეიძლება ცოტა იდეალისტურად ჟღერდეს, მას შეიძლება საქართველოს კულტურამ დაიცვას საქართველო. რა თქმა უნდა. ხო, იმიტომ რომ იმ ჯარისკაცის მამის წინააღმდეგ წასვლა,
ხო იმ ადამიანებისთვის, ვისაც ეს განცდა ეუფლება თქვათ ამ ფილმის ნახვის, უფრო რთული და ეს სიმპათია თქვათ ქართველი კაცის მამის ამ თემის მიმართ არის ალბათ ბევრი. ხო და ამიტომ მე ვთვლი რომ კულტურასაც შეუძლია ამ ფარის როლი შეასრულოს ამ შემთხვევაში. აი ხლა რაც ბატონ ლევანის იმას დაუბრუნდეთ აი იმ გარკვეულწოდ პესიმისტურ დამოკიდებულებას, იმიტომ რომ სიმაში ანალიზი იყო ადეკვატური, უბრალოდ ასე ვთქვათ იყო შეფასება ისეთი რომ შეიძლება ნუ ადამიანებს ბოლომდე წმენა დავაკარგოთ, ხო იმისი რომ რაღაცა შეიძლება შეოცოთ. ეხლა მე მინდა ბატონ ლევა რომ შემოგთავაზოთ სქემა რა ეხლა. როდესაც ვლაპარაკობთ ესე იგი დიპლომატიაზე ზოგადად, ხო? აი ჩემ ბოლო ნაშრომში მე შემოვიტანე ეს თემა მეტადიპლომატიის რა, რისთვის რომ შეგვეფასებია ზუსტად ის, რასაც შევლაპარაკობ რა ეხლა. ესე იგი დღევანდელ ვითარებაში საერთაშორისო კომუნიკაციების აქტორები აღარ არიან მხოლოდ სახელმწიფოები რა. ეს დიდი ხანია ესია, მაგრამ ლეგალიზაცია ამის ხდება ეხლა უკვე მეცნიერებიდან დაწყებული ინსტიტუციონალურ ფორმებში რა. ტრანსნაციონალურ კორპორაციებზე აღარ მაქვს საუბარი რა, ხო? ისაა ჩენძახი, ეს არის კულტურული დიპლომატია. კულტურული დიპლომატიის უამრავი სახეობები არსებობს. მაგალითად, ესე იგი, მხატვრების როლი აი ამ პროცესში რა, მუსიკოსების როლი, ესე იგი, ძალკე მუსიკოსების სხვადასხვა გაშტობები არის. მთელი უშველებელი ის არის ზღვარი შესაძლებლობის. მე რა გადავდივართ ეკონომიკურ დიპლომატიაზე რა, ეკონომიკური დიპლომატიის ასე მთელი ისაც ღვინის დიპლომატია ძალკე არის, იქ საბანკო დიპლომატია და ასე და ასე და ნებისმიერი სექტორი ეკონომიკის და სოციალური სეგმენტაციის შესაძლებელია რომ ღებულობდეს მონაწილეობას ამ პროცესში. თუ სწორედ დავგეგმავთ ჩვენ. ესე იგი, ერთი არის თუ ზემოდან არ კეთდება, ხო? ეს ნიშნავს იმას, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ქვემოდან ჩვენ არ შეგვიძლია რომ ვიმოძრაოთ. დავამოძრაოთ ისაც ჩვენ გვაქვს რა. შეიძლება. ესე იგი, თუ არ ვარგა ზედამართვის სისტემა, ხო, ქვედა მართვის სისტემამ უნდა შექმნას მართვის ალტერნატიული ფორმები. მართვის ალტერნატიული ფორმა და უსაფრთხოების ალტერნატიული ფორმები. ამას კლასიკაში ეძახიან, ესე იგი, სხვაგან საზოგადოებრივი უსაფრთხოების ალტერნატიული უსაფრთხოების ფორმებს და ბევრი ქვეყანა ეს რეალურად ქალაქი. ეს ნობილის როა ძელა უტაპაიში თუ რა ქვია. ასენი უტაპაიში. ხო ეს შეფხვევა არის, შეგუშოთ და როდესაც ხშირად ხდება ის, რომ სახელმწიფო ინსტიტუცია, რომელიც შექმენი იმისთვის, რომ შედაგიცვას, თვითონ ხდება საფრთხე საზოგადოებისთვის. როგორც მავნე ინსტიტუცია რა. ის ხშირად არის. ხო, ეს ხშირი პრობლემა არის და გარეგნულად თუ რომელიღაც ქვეყანას დავასახელებ, აი სტაბილურია და რაღაც, ეხლა ეს სტაბილურია მოჩვენებითი არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი უკმაყოფილო არის ამ არსებული რეჟიმით, ეგრეთ წოდებული რეჟიმით, აი ეს ხმას ვერ იღებს რა და ეს ფრუსტრაცია და ეს ენერგია მატულობს და მე ხდება აფეთქება და ესა კრიზისში ვარდება, ესე იგი, ეს არაერთხელ გვინახია საკუთარ გამოცდილებასაც და სხვების გამოცდილებასაც, ხო? ამიტომ ისო ჯობია რომ აი ამ ხო ეკონომიკა ხო კიდევ აი შევაფასოთ ჩვენი რესურსები რა, მატერიალური და არამატერიალური რესურსები. იგივე რასაც ახლა ბატონ ლევა ლაპარაკობდა და აკრიტიკებდა კონკრეტულ პიროვნებებს თუ სტრუქტურებს და ასე შემდეგ, ხო ეს შეგვიძლია ჩვენ გადავაქციოთ ესე ერთიანი პრობლემების ანალიზად. ანუ ის ბარიერები, პრობლემები რა არის, რაც უფრო მეტად დავყოფთ ამას მცირე რაღაცებად, ხო? ვით უფრო მეტი ტექნოლოგიების გამოყენება იქნება შესაძლებელი, რომ უკეთესობისკენ შევცვალოთ ესე იგი ეს სისტემა. ოღონ შემცვლელები უნდა ყავდეს რა. შემცვლელები უნდა ყავდეს, ოპერატორები უნდა იყვნენ რა. აი ოპერატორებთან დავამყაროთ ურთიერთობა რა. აი ეს არის ამოცანა და მთავარი ამ მიმართებაში რაიმე მოძრაობა არის თუ ეს უბრალოდ არის ჩება ჩვენი საუბრის თემა? მოძრაობა არის იქ, სადაც რაღაცა ახალი ინიციატივები ჩდება რა. სადაც ახალი ინიციატივა აჩდება და მეორდება რაღაცა, ხო ხალხი იღლება რა. ხალხი იღლება ინოვაციის გარეშე, ხო შეუძლებელია. ინოვაცია ყოველთვის კარგი არ არის რა. ინოვაციას ხშირად მოყვება ინოვაციური კონფლიქტი. მაგრამ თუ ჩვენ არ ვიქნებით ორიენტირებული იმაზე, რომ გადავაფასოთ პირობში საკუთარი თავი, სად არის ჩემი შეცდომები, რა დაუშვიმე ისეთი, ხო, რაც არ უნდა გამეკეთებია მაგალითად რა. ხო, ესე იგი, მე მაგალითად ჩემ ტექსტებში რო უყურებ ახლა 2000-იანების დასაწყისში, რასაც წერდი, ხო, მე მაქვს ეროზული შეცდომები რა. მე თუ არ გავიმეორე ეს თქვა იგივე არ გავიარე და არ გადავაფასე და რაღაც, ხო, მე ჩემ კვალიფიკაციას ვერ დავხვეწავ რა, ხო? ასე უნდა იყოს ორიენტირებული ყველა. სადაც გარე ტრანსფორმაციაზე ვიფიქებ, ჩვენ ტრანსფორმაციაზე ვიფიქროთ რა.
ყოველივე ჯგუფის, ყოველივე გუნდის, ყოველი ორგანიზაციის ფორმალური ორგანიზაცია არა ფორმალური მნიშვნელობა არა, ხო? იმიტომ რომ ვიც არ უნდა ვიყოთ, ყველანი საქართველოს, თქვათ, მოქალაქეები ვართ ჩვენ, რა, ჩვენ ერთმანეთზე უნდა ვიზრდოთ. კარგი ფრაზა თქვი შეიძლება ის რომ იწვისო სახლიო და ასე შემდეგ. ეხლა შეიძლება მე და შე კონფლიქტში ვიყოთ და მეზობლები ვიყოთ, ხო? და კონფლიქტში ვართ, მაგრამ ჩვენი სახლი საერთო კორპუსი იწვის, ხო? რა დროს კონფლიქტი არის, ხო? და ის ზუსტად აი ამ სიტუაციაში, ავითარებაში, ოდესაც საფრთხე გვეუქრება ჩვენ ყველას ერთად, აი ეს უნდა იყოს მოტივი ჩვენი გაერთიანების, რა, ჩვენი ერთობის. ბუნებრივია, შე შედაზრზე დარჩები, მე ჩემაზე დავჭი. შე შენი ღირებულებები გექნება, ხო, მე ჩემი ღირებულებები ვიქნება, მაგრამ არის კიდე გადავარჩენ. არის კიდე ზღირებულებები, რომელიც უნდა ჩვენი ვიწრო ჯგუფური ინტერესებიდან გავასხოვოთ, რა, ეს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რა. ხო და აი ეს არის ის კონცეფცია, რასაც ჩვენ ვეძახით, ვთქვათ, საერთო საფრთხეების გაცნობიერების კონცეფცია. ესე იგი, უბრალოდ საერთო საფრთხეების კონცეფცია გაცნობიერების, იმიტომ რომ თუ ის და ის ვერაცნობიერებს ამ საერთო საფრთხეს, მათ შორის ეს კომუნიკაცია ვერ შეიკრება. თუ ვერ შეიკრება ეს კომუნიკაცია, საქართველოსში ბუნებრივია გარე ფაქტორები არსებობს, გარაძალებები არსებობენ, შესაბამისად, შე დამოუკიდებლობის ღირსი ვერ იქნება უბრალოდ, რა. დამოუკიდებლობა თუ გინდა, ხო, დამოუკიდებლობის ბრძოლა უნდა იყოს და ამ ბრძოლაში პირველში შენც უნდა გაიღო, რა. ხო, რა თქმა უნდა. ლევან, შენ რამეს დაამატებ ამას? ეცი რა, მე ვეთახმები ბატონ საშას კურატორებს, მე ახლა დავფიქრობ იმაზე, რომ ნებისმიერი ერის სახელმწიფოებრივი ფორმის ევოლუცია შედგება ორი ძირითადი ფაქტორისაგან. მისი გარე გეოპოლიტიკური წნეხები, რომლების გავლენითაც მას უწევს ამა თუ იმ ფორმის მიღება. მაგალითად, ჩვენ არ აღვირჩევია, ხო, საბჭოთა წესწყობილება ჩვენი საგვარჩევია და ზუსტად მასევე ჩვენ რო გვეგონა რომ ჩვენი თავირჩიეთ ლიბერალური რესპუბლიკა ჩვენი საგვარჩევია და ჩაგვიდეს თავში და შეგვაგნებიეს რომ ეს არის საუკეთესო რაც ჩვენს ერთ შეიძლება დაემართოს და აგერ ხედავთ რომ 30 წელიწადში გავნახეთ რაოდენობით და გავირყვანით გავნარკომანდით და ვიღობებით რა ანუ ერთი ფაქტორი რომელსაც უდაოდ ყოველთვის აქვს ესეთი გადამწყვეტი გავლენა როგორც ხოვრობს ერი თუ მას სახელმწიფო აქვს ან არ ქონდეს ხო და ჩვენ შეგვიძლია ვიზახოთ რომ საბჭოთა დროს არ ქონდა სახელმწიფოებრიობა და ეხლა გვაქვს მაგრამ კიდე საკითხავია მე კი არ მივტირი საბჭოთა კავშირს მაგრამ კიდე საკითხავია რომლის შიგნით რომელი პარადიგმის შიგნით ვიყავით ჩვენ უფრო დამოუკიდებლები ჩვენი გადაწყვეტილების მიღებაში კი იქ მეორე დივანი ცეკასი თბილისში იჯდა და რაღაც ის იქით გადასვლის უფლებას არ მოგცემდა რა მაგრამ აქაც ხო არის დანაგანი თუ რა ქვია ხო არა დანაგანი როგორც ერევა ისე მე არ გამიგია რომ კაპიტონოვიჩი არეობდა და ასე შემდეგ ამიტომ ფორმები მოდი ესე ვთქვათ რა რა ჩვენს ერს თავისი ისტორიის ну ყოველ შემთხვევაში ქრისტეს მერინდელი ისტორიიდან რაც ვიცით, ხო? უმეტესობა თავისი დროისა გატარებული აქვს დამოუკიდებელი სახელმწიფოს გარეშე. ანუ სამეფო იყო, მაგრამ ის ვასალი იყო, თქვათ, ვიღაცის ქვეშ, რა. აი, სულ რო ჩამოვთვალოთ, ამ პერიოდებში ვიყავით აბსოლუტურად დამოუკიდებელი, აბსოლუტური უმცირესობა 2000 წლების ისტორიაში, ხო? ოდა ეხლა ისე თქვა მინდა რომ ეს არის ერთი ფაქტორი, გარე ფაქტორები ნებისმიერ ერს, რომელიც არის ერები, რომლებსაც დიდად არ ადარდებთ ეგა და არიან სახელმწიფოების შიგნით, იმიტომ რომ 5000 ერია და სულ აგერ 193 სახელმწიფოა, თუ მათ სახელმწიფოები შეიძლება უწოდოთ, ხო? დამოუკიდებელი. ოდა მეორე ფაქტორი, რომელიც ერის ცხოვრებაზე და მის პოლიტიკურ ევოლუციაზე მოქმედებს არის რა თქმა უნდა მისი შინაგანი პროცესები. ანუ რას ფიქრობს თვითონ ერი? მიუხედავად იმ წნეხებისა, რომლებიც მასზე მოქმედებს გარედან, აი ხო თქვათ ჩვენ დაგვიკვეთეს ლიბერალური რესპუბლიკა, როგორც ადრე დაგვიკვეთეს რუსებმა საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა, ხო? მაგრამ ერთ ხო თავისი აზრი აქვს ამასთან მიმართებაში. და ერის აი ეს მატარებელი ან ეს ჯაჭვი ერის შვილებისა, ხო? ნებისმიერ ასეთი წნეხის შიგნით განთავსდება ფენებად.
არის კონფორმისტების ფენა, რომელიც ახალმოსულ ძალას ფეხქვეშე ეგება. როგორც წესი ეს მოდგმით კონფორმისტები არიან, აი დღევანდელი ლიბერალები, როგორც წესი არიან კომპარტიის ელიტის შვილები, რა. ანუ მათ ესეთ ხალხს მოსდგამთ ნებისმიერ გარე ძალასთან ეგრევე დაწოლა, რა. ეს არის ესეთი ფრონტი, აი რომელიც ეგებება დროშებით ნებისმიერ დამპყრობელს, მოღალატეა და ცდილობს რომ დააჯდეს ამის სანაცვლო დერსთავზე, რომ ხიზილალა ჭამოს, ხო? არის ერის უდრეკი ესეთი დამოუკიდებლობისთვის მებრძოლი სხეულის ნაწილი. რა თქვა, ჩემი დიდი ბაბუებიდან სამი დახვრეტილია 30-იან წლებში. ლევანის მამა, ჩემი დიდი ბაბუა სიო ჯანდორიშვილი, გურიის ევროპის თავმჯდომარე, აღარ ჩამოვიდა. ხო, ესეც სხვადასხვა ხშირად მოსდგამთ ოჯახებს, რა. აი ეს რაღაც შეუვალი. ის კი არა ჭიჭყინა, ვითომ დამოუკიდებლები რო არიან, ამერიკელებს რო ქვეშ უწვევიან. ეგერე ეროვნული იმის მოძრაობის წლებიდან დაწყებული, არ მინდა დავასახელო ვიღაც ჩემ ნაცნობებს რო არ ვაწყენინო, რა. სანამ კონკავშირი იყო ეს ჩვენი ეროვნული ტიპები მახსოვს უნივერსიტეტში, უცხოური პაესტკის სანაცვლოდ ნებისმიერ კომპრომისზე მიდიოდნენ კონკავშირის დივანთან უნივერსიტეტში. და ეხლა ზუსტად მასე უწვევიან ამერიკელებს, რა. რო კითხო, მაგარი სუვერენისტები არ. მეორე სტრატა, მოკეთ, არიან კონფორმისტები და არიან პასიონარული ესეთი მოდგმითი სუვერენისტები, ხო? და არის კიდევ ორი სტრატა, რომელიც მე მინდა აქ აღნიშნო. ერთი არის ესეთი ცოტა მშიშარა ჩრდილში მყოფი, მაგრამ განათლებული და მოფიქრალი, ზოგჯერზე ამას ინტელიგენცია ქვია, ზოგჯერზე სხვადასხვა ტერმინებია, რა. ანუ განათლებული, მოფიქრალი, მაგრამ ხდალი ხალხი, რომელიც ჩურჩულით ყველაფერში დაგეთანხმება, მაგრამ ცოტა ხმამაღლა რამეს თუ იტყვი, გაიქცევა ეი მოთხრიდან ეგრევე, რა. და არის ობივატელი, ანუ მომხმარებელი, ჩვეულებრივი, რომელსაც აპოლიტიკურია, ჭამას მისდა იმის გარდა, აი ყოფითი საკითხების გარდა არაფერი არ აინტერესებს, რა. და ნებისმიერი ერის რეაქცია ამ მეორე ფაქტორში, ამ გარეწნეხებზე, რა, როგორ რეაგირებს, შედგება ამ ოთხი სტრატას ფიგურებისგან. რამდენად ძლიერია, ან პროპორციულად რამდენად დიდია ერის შიგნით ესა თუ ის ფენა, რა. ესმის? და რამდენად ერთგულია, ნუ ის თეორია როა, ლევან, პასიონარული თეორია იმისი, რა ქვია, გუმილოვის, ხო, რომ ერი შედგება მხოლოდ მაშინ, როცა ეს პასიონარები არიან, ხო? ხო, ნუ რაღაც წერტილში, ნუ ახლა ეს გუმილოვი რო ახსენე, ძალიან კაი, თუ გახსოვს ეთნოგენეზის თეორიას, გუმილოვი მე ექვსე მემორიალურ ფაზად, აი ციკლის წინა ფაზად ძველერ უკვე დაბერებულ ერებში, ხო? მეექვსე ფაზას მაგალითად იგივე გუმილოვის თეორია გამოუდგა. გუმილოვი მეექვსე მემორიალურ ფაზას აღწერს ასე: პასიონარული ადამიანების კატასტროფული უკმარისობა, წარსულზე მუდმივი ლაპარაკი და კვდავის და ძველი დროის გახსენება, ხო? და უნარობა თვით შეწირვისა. ესმე? ხო, პასიონარიზმი ეგ არის, ხო. ხო, ძალიან გავ. ხო. ძალიან გავარტ მემორიალურ ფაზაში პოპერს, ხო, და ხო და ანუ ჩვენ გვაქვს ძველი ერი, რომელიც აი გუმილოვის დიაგნოსტიკით აშკარად მემორიალურ ფაზაშია, ანუ ეს არის სიკვდილის წინა ფაზა. პოტენციურის გუმილოვი გავხსენოთ, შანსს აძლევს თავის თეორიაში, აი შვიდი ფაზის თეორიაში, ხო? რომელიც უბრალოდ სამეცნიერო დამტკიცებს, იმიტომ რომ ყველა ცივილიზაციას ატარებს და გიმტკიცებს, რომ აგერა, აი წლე 100 წლეულობა აქ დაყოფილი, რა. მაგრამ გეუბნება, რომ განახლების რეგენერაციის ფაზას ეძახის ეგა. განახლების შანსი ყველა ერს აქვს. აი გავიხსენოთ მერაბ მამარდაშვილის ცნობილი გამოთქმა, რომ მარადიული თუ უძველესი ქართველი ერის მარადიული ახალგაზრდობის საიდუმლოებას ძევს მის მარადიულ განახლებაში ქრისტეში. რას გულისხმობდა ახლა ჩემი აზრით მამარდაშვილი ამ ფრაზაში, რომ მეტაფიზიკურ წყაროსთან დაერთებით
აი როგორც ახლა მე ჩემი ექიმების კონსილიუმი მეუბნება რომ ჩვენ არ ვიცით შენ ცოცხალი რატო ხარ. ისრაელი, გერმანია, ამერიკის შეერთებული შტატები, რუსეთი და საქართველო. აი ხუთი ქვეყნის კონსილიუმი მკურნალობდა, ხო? პროგნოზი იყო 1 თვე სიცოცხლე მაქსიმალური. 3, მაქსიმუმი იყო 3. დაწეს რომაც გადაწეს გულის ტრანსპლანტაცია გვიძლის და ეხა მე უნდა რომ ჩვენო ესო აღწერილიც არ არისო სამედიცინო ენციკლოპედიაში ჩვენო არ ვიცით რომ ცოცხალი რატო ხარ და მე მგონია რომ მე ვიცი გასმის მეტაფიზიკურ წყაროსთან კავშირში ყოველ კვირა ზიარებაში მე უფე ანდრია გვაზავას კურთხევით 7-ჯერ 7-გზის წხებაში პირდაპირ ეთყობოდა როგორც კი შევასრულე ეგრევე ანალიზები გაუმჯობესთ ეს არის სასწაული, ამას ახლა ათეის ძველაობს. იგივე აქაც. ანუ თუ ერი თავის მეტაფიზიკურ ენერგიის წყაროებს უერთგულებს, მას გაახალგაზრდება შეუძლია, გაძლიერება შეუძლია და მემორიული ფაზას, ობსკურაციულ ფაზას შეცვლა და აკმანტიკურ ხევებამდე ასვლაც გუმილოვის ტერმინოლოგია რო ვიხმართ, რა. და მატერიალისტური პოზიტივისტური თვალსაზრისით ეს წარმოუდგენელი. ამიტომ მოდი ახლა ძალიან აბდაუბდა თუ არ ვილაპარაკო, ესე ვიტყოდი რა, რომ გარე ვექტორების წნეხი ნებისმიერ ქვეყანაზე, ნებისმიერ ისტორიულ მონაკვეთში კონსტანტაა, ის ყოველთვის არსებობს. არაბი აწובה ებრაელს, ებრაელი აწובה თურქს, თურქი აწובה სპარსს, სპარსი გვაწובה ჩვენ. ეს ასე ვთქვათ ბორბალი ისტორიის არასოდეს არ ჩერდება. არც ერთ მომენტში დედამიწის ისტორიის არ ყოფილა ერი ან ქვეყანა, რომელსაც მეზობლები არაწვებოდნენ, არაჯიბრებოდნენ, არიფრობდნენ და არაძალებდნენ. ჩვენ კი ვართ ცოტა ესეთი ავტოქტონური ერი, რომელსაც მიგვაცნია, რომ ჩვენ არასდროს ჩვენ საზღვრებს გარეთ არ გავსულვარ და მარტო თავს ვიცავდით, მაგრამ ეგრეა რო ჩვენ ხო ვიცით, რომ ოქროს ხანაში თუნდაც იმიტომ რომ არ დაგხმოდნენ თავს ძალიანაც გადიოდნენ თამარიც და დავითიც საქართველოს საზღვრებს გარეთ და პრევენციის მიზნით მაინც არბევდნენ თავიანთ წრეებს, ხო? ამიტომ ამ დიალექტიკურ ჰეგელისეულ, ასე ვთქვათ, მიმოქცევაში ერთაშორის ყოველთვის მუშაობს წნეხები, რა. და ეს არასდროს არ შეიცვლება. ერის ამა თუ იმ ეტაპზე ისტორიის გაძლიერება ან დავარდნა დამოკიდებული არის აი ამ მეორე ფაქტორზე, რომელსაც მე შინაგანი მისი რეაგირების უნარები უწოდე, დავყავი აი ამ 4 სტრატად და რამდენადაც მოღალატეა კონფორმისტების ფენა და რამდენადაც დიდია, რამდენადაც სუსტია და ამოწყვეტილია პასიონარების ფენა, რამდენადაც გაღორებული და ფეხებზე მკიდია მომხმარებლების ფენა და რამდენადაც ფარჩაკი და მშიშარაა მოაზროვნეების ფენა. იმდენად ახერხებს ერი, თორე ერთი კაცის და ორი კაცის მოკლას რა უნდა გაუწიოს წინააღმდეგობა ამ გარე ძალების წნეხს თავის თავზე, გესმის? და ჩვენი ამოცანა, აი მე რატო ბორჯიკოფ ამდენს და რატო ვცდილობ ყველა ჩავიხუტო რამდენიც არ უნდა დამგესლონ და ყველასთან ვიმუშაო, რა. ჩვენი ამოცანა თუ ერი ვართ, ხო, არის ამ 4-ვე სტრატას მაქსიმალური შეკავშირება, გაძლიერება და მომართვა სხვადასხვა კონფორმისტების ჩათვლით. ერის ინტერესების სამსახურში, რა. და ეხლა ჩვენ აი იმ დღიდან, რაც საბჭოთა კავშირმა დაიწყო დასლა 80-იან წლებში დღემდე, ნუ აი 40 წლის განმავლობაში, რაღაცა ძალიან ეთყობა არასწორად ვაკეთებთ, იმიტომ რომ ერთმანეთს ჭამთ და ამ ერთმანეთის ჭამაში და ღალატში, ნუ ცოტა ერია, შოტიკო, სოფიოში ვინც ბოლო 40 წლის განმავლობაში განახევრდა. აი ძალიან ცოტა რა. შეიძლება გაწყვეტის სიჩქარით. ჩვენ ვართ ერთ-ერთი ყველაზე სწრაფა დამოწყდომადი ერი. ამისი ძირითადი ფაქტორები არის აბორტები, ნარკომანია, გარყვნილება და აზარტული თამაშები და ემიგრაცია, ხო? აი ანუ ჩვენ ყველა მხრიდან სისხლი გაგვდის. ეს არის ერი, ამიტომ ვართ ჩვენ ახლა აი ბატონ საშას რაუნდაუნ სტუდიაში რა ფულს უხდით თუ რა, მე და შენ რატო ვწვალო? რატო რისთვის ვართ ამ ქვეყანაში? ნუ ჩვენ ხო პუტინის აგენტები ვართ. ის უფლები ვართ, გესმის? იმიტომ რომ არის ადამიანები, ვისაც ესეთ ეპოქაში შეუძლია ყოველ დღე ხორხოცი და ციგიციგი და ღამის პუტი ან სახინკლეში кейფი. არის ადამიანები, ვისაც ჭაღარა ერევა ამის გამო. ესმის? არ შეუძლია მას.
მასეულია ნათლობაში და ქორწილში გაიცინოს და გაიხაროს და ძმაკაცის დანახვისას. მაგრამ ერის კდომის ეპოქაში ძიგძიგებს და ჰარიჰარალოს ან ჭკუას უსტი ან უნამუსო ადამიანი, გესმის? და ჩვენი ამოცანა არის, ნუ ვინც ვართ ეროვნულები, ხო? ვინც ვართ ისა რა ქვია, ხალხი, ვისაც ციცოცხლე არ გვინდა გადარჩენილი საქართველოს გარეშე, ხო? ჩვენთვის მთავარი ჯილდო რა არის? მოვესროთ ან შევეწიროთ. მოასწროთ იმ დღეს, როცა საქართველო შეწყვიტავს შემცირებას და დაიწყებს გამრავლებას. გინდა ერის რაოდენობის მხრივ, გინდა ტერიტორიების მხრივ, ხო? ეხლა ჩვენ უფალმა ისე ინება, რომ ვცხოვრობთ ერთ-ერთ ყველაზე კატასტროფულ პერიოდში ჩვენი ისტორიისა. იმდრო კიდევ ერთხელ ესეთი სიჩქარე ჩვენ არ მოუწყდაროთ თითქმის არასდროს. და ცხადია, თუ არაფერს არ შევცვლით, თან ახოიცი, ვერც ჩვენ ვერაფერს ვერ იზავ და ვერც ღმერთი ვერაფერს ვერ იზავს, ორივე ერთად. ანუ თუ ადამიანის მოქმედება და ღმერთის საპასუხო ნება, წყალობა არ შეერთდება, ჩვენ მოკვდებით, ჩვენ ამოვწყდებით. გესმის? და ვისაც გონია, რომ ისა საქართველოს უკდავია და რა ქვია, ფეხი-ფეხზე გადადებულ შეგვილია ვიჯდეთ, ძალიან ცდება. ღმერთის წყალობა არ აყოვნებს, თუ შენ ითხოვს, ითხოვეთ და მოგეცემათ. და მე რას ვიძახე, ჩემი ეს ტირადა რომ დავამთავრო, ამ ნეკროზის, აი დაწყებული ნეკრობის, ნეკროზის პირობებში, აი ეს ანაქრონიული ოლიგარქიული მართველობა ჩდილოვანი არაფერში არ გვარგვიდა. ანუ ჩვენი ერი წდება. აი მე მზად ვარ აქედან ყველაფერი გავაკეთო იმისთვის, რომ ბიზნეს ამ თავისი ფულის წართმევისა რაღაც სისულე არ ეშინოდეს, გესმის? ოღონდ კი საქართველოში დამყარდეს სახალხო დემოკრატიული კაიგაგებით, არა ლიბერალ დემოკრატიული, არამედ ხალხის ნების ამსახველი ეფექტური მართველობა. არა კლანური, არამედ უპარტიო. აი სადაც და ადამიანები სოფელში, დაბაში, ქალაქში, რაიონში და დედაქალაქში ირჩევენ ღირსეულებს, სისტემა ისე მუშაობს, რომ ლიფტები მუშაობს. გესმის? უსამართლობა ყოველთვის იქნება, ღალატი, მკვლელობა, მაგრამ აი ესეთი შეუსაბამობა. იმიტომ რომ აი წარმოიდგინე, რომ პაციენტი კვდება, როგორც წერი ახლა, ხო? და ისა მას კიდე ასხივებენ ან წამლავენ. აი ეს ხდება ახლა. გესმის? პაციენტი რომ პაციენტმა რომ კდომა შეწყვიტოს, ქემაინს ჯანგბადზე უნდა დააერთო. ქემაინს ადეკვატური მეტაბოლიური პროცესები უნდა დაიწყო მის ორგანიზმში. ქემაინს ანთება უნდა ჩააქრო. და ეს არაფერი არ ხდება. ყოველი კორპუსი, რომელიც თბილისში იდგმება, იმიტომ ყველა კორპუსი, რომელიც შენდება 20 წელიწადში, იქნება გეტო. ნარკომანიის და იმიტომ სამსახური იქ არ იქნება და არავითარი პერსპექტივა დავითარებთ. ყველა მაღლივი კორპუსი, რაც თბილისში ახლა იდგება, იდგმება არის ეკონომიკური, სოციალური, დემოგრაფიული დანაშაული. ყველა კაზინო, ესა ყველა ბორდელი, ყველა ნარკოპრიტონი და ერთ კვადრატულ მეტრზე თბილისში ეს ყველაფერი არის სოფლიოში ერთ-ერთ პირველ ადგილზე. ანუ ესეთი ინფიცირებული ურბანისტიკა აი ამ ეროვნული სხეულის მკვლელობები. Ну, არ ვიცი, მე მგონია, რომ რიოსაც გადავასწარი და მექსიკოსიტისაც, რა. გესმის? ანუ დეურბანიზაცია, ურბანისტიკის გამოსწორება, ნუ რასაც პოლიტიკა ქვია, რა. და არა ის მე შენ რა გიხარი, შენ იმას რა უთხარი, იმან ამას მოусმინა და მე ახლა არ მინდა რაღაც ვიცი, რომ ისა ვასაძის არ იყოს კამიკაძეს გურული გვარია ეთყობა რა და არ მინდა რომ ეს რაღაც გიჟის დაბეზდილება დავტოვო, რომ ესეთი სიკვდილი გადავიტანე და მაინც იგივეს ვაჩმაღე. მაგრამ მე სიცოცხლე არ მინდა. აი, როგორ ახსნა ეს რა? მართლა შემელო რვაშვილით იმაში, ან რუსეთში, ან მონტე-კარლოში მე ცხოვრა ვირას მეტყოდა. ხო, არაფერი არ დააკლდებოდა. ჩა რაც ვიშოვე, ჩამოვიდა, ჩავათხრიშე, მაგასთან ბრძოლას, იმიტომ რომ თუ ჩემი ერი გაწყდა, არ არსებობს, აი მე რა არასამთავრობოს, რა თანამდებობის უფროსი უნდა ვიყო, რა ღობის იქით უნდა დავიმალო, გესმის? თუ მე მაგ ქვეყნის გარეშე ცხოვრება არ შემიძლია, გესმის? და მაგიტო ვაკრიტიკებ ამ კაცს, გესმის? რომ თითქოს ხო მანაც იგივე გააკეთა, ხო, მაგრამ არა. აი ოლიგარქიული ღობის მიღმიერი ძალაუფლებაში ყოფნა და აი ამ ყველა პრობლემას
მე წყალს წაუღია. შეიძლება კაცო 12 წელი იყო და სიტყვა ნარკომანია არ თქვა. არ თქვა, სიტყვა კაზინოები არ თქვა. სიტყვა მაღლივი კორპუსები არ თქვა. სიტყვა გარყვნილება არ თქვა. და პირიქით მოახდინო კორპუსების გამრავლება, კაზინოების გამრავლება, იმის რა ქვია, გარყვნილების ანტიდისკრიმინაციული და ნარკომანები გამრავლო როგორც სოკოები რა. გესმის? და შენ მე შეგიძლია მითხრა რომ კი, მარა ეს ხო მანევრი, რას მანევრირებ? აი საკმარისია მე დავინახო ბრძოლა ამასთან. შეიძლება არ გამოგივიდეს, შეიძლება შეცდომები დაუშვა, მაგრამ მაგაში სულ ვერ ჩიგედგები, გესმის? თუ მე ვხედავ რომ შენ იბრძვი, მაგრამ როცა მე ვხედავ რომ კერძო საუბრებში ხო ვხედავ უკვირთ ხოლმე რომ ველაპარაკებ კონცეფტს. ვაფშე ესე მიყურებ რომ ამას ეს აი არც არ აქვს რადარზე დამჯერე ეს თემატიკა. გესმის? და გამდიდრება რაბედენა, ბიჭო, მე მგითხეთ, არაფერი არ მოაქვს. ეს არის იმის ღოროპოლისის, პლატონის ტერმინოლოგია, რომ ღორების ქალაქის მენტალიტეტია, რომ თურმე ყველა ჩვენი პრობლემა გამდიდრება, გამდიდრებას რო გაუძლო, აი ორ კაპექს, რომელიც ჩვენთან გასარაყავს, ნაცნობი, ვინც თუგინა დაღუპო ზედმეტი 1000 დოლარი უნდა მიცე. და მე ესა აკეთიკიდან ორი მცველი უნდა დაუყენო, იმიტომ დაიღუპება ტიპი იმ დღეს. მატერიალურ დოვლად იცი როგორი გაძლება უნდა და როგორი დამსახურება რომ გაუძლო და თავი არ დააღუპინო. ეგ არ არის შენი მიზანი. შენი მიზანი არის მეტაფიზიკური ზნეობრივი ჯანმრთელობა, რომლის შედეგადაც ერი მრავლდება, გესმის? და დოვლათიც მოდის მერე და ყველაფერი მოდის. გესმის? და ჩვენ ყველაფერი არეული გვაქვს და უყურე ჩანაცვლებული გვაქვს რაღაცა ფუღურო, ბიჭო, ლოზუნგით, რომელიც არაფერით არ გასხოვდება კომუნიზმში შესulis ნათელი მომავლისაგან რა. აი ავიღეთ უბრალოდ ერთი ფუღურო ლოზუნგი, გესმის? და მეორეთი ჩავ შევდივართ ევროპაში. იმდენი თქვენ რა გითხარით რა. და მე რო შეხვალთ მე რასიზმი. გესმის? ანუ ყველაფერი დაყვანილია ვიღაცა ქაჯი გოგოშკების იმაზე ევროპაზე ოცნებების დონეზე. ერის მენტალიტეტი, ერისა, რომელმაც გაუძლო უდიდეს დარტყმებს. მონღოლების, არაბების აღარ ჩამოთვლი ახლა იმპერიებისა, მოვიდა დღემდე და თავისივე ხელით იღუპება, გესმის? და ამიტომ მე ვარ დარწმუნებული, რომ სანამ ეს ლიბერალური რესპუბლიკა არ იქნება მოკლული ყველას თვალწინ, სანამ ბიზნეს ღმერთმა 100 წელი აცოცხლოს, ყველა თავისი ქონება შეარჩინოს და კიდე გაუმრავლოს, იმიტომ დარწმუნებული ვარ, რომ რაც მეტი ქონება ექნება, მით უფრო მეციკეთას იზავს. მაგრამ ეგ კაცი, როგორც აი ეს ბაყბაყდევი, რომელიც მოაჭდა აბსოლუტურად ანაქრონიული მახინჯური სისტემით ამ ქვეყანას, ხო? და თვითონაც არ იცის, რას უშვება მას. ეს უნდა დამთავრდეს რა. ხარ, დაბრუნდი პოლიტიკაში, იყავი ბიძი, აგირჩი ეს, იყავი. რას ქვია დაბრუნდი და ვეღარსად ვეღარ ხედავთ. და ისევ ის ფარაონი ხარ ხელმიუწვდომელი, ჩაულებრივი მოკდავების. ვინ მოგცა შენ უფლება ამდენი იმის კადნიერების? რახან სხვებზე მეტი საშუალება გაქვს? კაი რა, არაკცხვენია. ვიცი რომ კაი კაცი ხარ, მაგრამ სისტემა თვითონ აი ამ მეთოჯინეული კულისებს მიღმა მართლობისა თუ არ დამთავრდა, ისევე როგორ საერთოდ ყველაფერი, რაც ამ მე ამას ლიბერფეოდალიზმი უწოდე, ხო? ახასიათებს, ხო? ჩვენ ერთს შენ გონე ბევრი დრო გვაქვს დარჩენილი? თბილისი არის ყველაზე ბებერი დედაქალაქი დედამიწაზე. 1,600,000 კაციდან 440,000 არის პენსიონერი. გესმის? და ყოველი მეორე ახალგაზრდა ფიქრობს ქვეყნიდან გაქცევას. ყოველ მეორეზე უფრო ხშირად ქორწინება ინგრევა, იმიტომ რომ ამ საწყალ ბავშვებს ბავშვობიდან უხსნიან არა ზდილობას, მორწყობას, თავდაბლობას და თმენას, არამედ ადამიანის უფლებებს. ჩინგების მიერ მოგონილ ტერმინოლოგიებს. ქორწილებში ღვინო აღარილევა, პლანის სუნი დგას. ვიღუპები და რა ვქნა, როგორ ვიყვირო კაცო და ვიდა მე გამავლენ და ტალახს მასხავენ და მამაჩემს დაცენია, ვიღა ჟურნალოგები რა გავაკეთო. იუ პაჟალოსტა, ჰა, ვიღარ გადაიტანს ეს ჩემი ორგანიზმი კიდე ერთ მოწამლას, ამ პროსტა თქვი ამესრულეთ, მაგრამ მაინც ვერ გავჩუმდები ბიჭო, იქ არ შემტირივა. აი ამ ჩემ თავარ სიყვარულზე, გესმის? როგორ ჩემ თავწინ კვდება, რომელსაც გამზარდეს ბაბუებმა, ბებიებმა, მშობლებმა. გესმის? არა ბიჭო, აი ობობასავით ზაკულისნა უნდა აჯდეს და ისა, თუ ჩემი მაყუთის ყოფა, არ ხერჩა არ შეგიშვება. არ გამოვა ეგრე.
ჩვენს დავიღუპებით ვიზა და შენს დაიღუპებ. იმის რო არის, ხო იცი ეს ბუდისტური ის რო არის, რა ქვია. იგავი კამეც რო ეუბნევა მორიელი გადამიყვანეო განგაზეო განგას დინარეზეო როგორ გადაგიყვანე ხარზე დაგაზდებიო და ხომ მიკმენო და როგორ გიკმენო დავიხჯობითო განგასში კაიო დაიჯეს და გაცურავს და შუა იმაში რა ქვია განგაში ტკმენს ეს და ორივე რო იძირება რაკენიო ეს კამეცი ეუბნევა და რატო დამიჯერეო რატო დამიჯერეო მე ხო ისა ვარ მორიელი ვარ ესმის რაც ვიცი ის გავაკეთებ. ხო. და მე ამას ბიზნესში ვიძახი ამ შემთხვევაში. მე ვიძახი აი ამ ჩვენ მანკიერ მუღალატებრივ ცნობიერებაზე. ჩვენ ის თუ არ დავამარცხეთ ერთმანეთს, თუ არ ვუღიარეთ სათნოებები, დავუნახეთ კეთილი საქმეები, ამას უცდილობ რომ აგინებენ ეს ბიზნეს პირადი შეურაცხყოფელი. შენ რატო თქვიო ორი ძეგლი ეკუთვნის? ბიჭო, იმიტომ რომ ეკუთვნის, კაცმა მიშა მოგვაშორა. კაცმა ისა რა ქვია უამრავი ქველმოქმედება გააკეთა და არ დაუფასო ეგა და ვაგინო როგორ გეკადრებო მაშინ რატო აკრიტიკებო ბიჭო ვიძო აკრიტიკებ რა არ ვაგინებ გესმის უფასებ რაც დასაფასებელია მაგრამ ძაქს ის რაც მყრალია მის პოლიტიკაში და ანტიდისკრიმინაციული კანონის მყრალია კაზინოებიც კორპუსებიც და ყველაფერი საერთოდ. ლევან, ჩვენ ძალიან რო არ გავწდეთ ამ ტაიმინგს ბოლო ის რა ქვია, აი ბევრი რაღაც შეინიშნა ბატონო საჯამ და აი რაღაც საინტერესო იქნება ბოლო მისი ისა, ხო? კი ბატონო, ხო, არ ძალიან საინტერესოა, რასაც ბატონ ლევანი ბძანებს და მინდა რომ ჩავშალო რა რაღაც გამოდენებ მესიჯზე რეაგირება მოახდინო. რა ნუ პირველ რიგში მე აბსოლუტურად გეთანხმებით რომ აი ეს ერთმანეთის ჭამა რა და ეს ეპოქა მე დავარქვევდი ამას პოლიტიკური კანიბალიზმის ეპოქა რა. ნუ დასრულდეს და პოლიტიკური ჰუმანიზმის ღირებულებმა ჩაანაცვლოს. ხო ესე ვთქვა. აღარ შეიძლება არამხოლოდ აი კანიბალისტურ ერთუჯრედიან სისტემაში ყოფნა, არამედ ესე ორუჯრედიანშიც კი, აი წითელი თეთრი, შავი თეთრი, წითელარმიელები, თეთრარმიელები და ასე შემდეგ, ხო? აი ეს დონე უნდა გავიეროთ და მესამე დონეზე მაინც უნდა გავიდეთ რა, ესე იგი, აი როგორც ხელოვანს ესე იგი მესამე ფერი უნდა დავინახოთ რა, ხო? მესამე ფერი და ტრიალიზმიდან იწყება მერე გზა ფაქტობრივად თავისუფალი აზროვნებისკენ, ხო? ესე იგი, აი ახლა ეს თუ ჩვენ არ გადავაბიჯეთ ამას, არაფერი არ გამოგვივა და გეთანხმებით ამას. ახლა რაც შეეხება აი ამ კოლონიალური აზროვნების თემას, როდესაც ჩვენ ესე იგი საუბრობთ იმაზე, რომ აი ისინი ჩვენ ფაქტობრივად გომართავენ და ეს რეალობა არის ესეთი, გომართავენ ხანიკიდან ხანაკედან. რატომ არ უნდა გომართონ? ეს მაგათი ფაქტობრივად საქმეა, რომ გომართონ, იმიტომ რომ მაგათ ეს სჭირდებათ თავისი არსებობისთვის რა. ეს მათთვის არის ნორმა და ჩვენ ამას უნდა შევეგუოთ რა. ჩვენ არ უნდა შევეგუოთ. კაცებს რომ უთხარო რატო ნადირო, ხო? უნდა ახლოს. შენ ფაქტობრივად უნდა მოიგონოს შენი ტექნოლოგია თავდაცვის, ხო? ახლა მაგათ 2012 წელს მე როდესაც შეგვქვენდი კავკასიის გეოპოლიტიკური მოდელირების ლაბორატორია, ხო? დამცინოდნენ ეს რასაკეთებო ხო? ესე შე თუ არ შექმენი ესა შენი პროდუქტი სამეცნიერო, შენი ხედვა ეროვნული, რეგიონული ხედვა თუ არ შექმენი და მაიზამაიც სხვის იმაზე იდეოლოგია შემოიტანე და იმპორტულ საქონელზე გააკეთე აქცენტი აზროვნებაში, ხო ესე იმპორტული აზროვნება გექნება ყოველთვის რა. შე თუ საექსპორტეთ შენი კოგნიტური შესაძლებლობები არ გამოიყენე და კოგნიტური კაპიტალი არ გაყიდე, აი ესეთი იქნები დამახინჯებული ყოველთვის რა. ეს ეს კოლონიალიზმის თვით, ასე ვთქვათ, აი ესე ვთქვათ, სქემა, ასე შე თვითონ მიდიხარ მაკეთკე რა. ეხლა აი ილიასა, ხო, ესე იგი ეს უნიკალური დაყოფა რა, ესე იგი საზოგადოების და გამოყოფს სხვადასხვა ქვეკატეგორიებს, ერის კაცს და ზოგად კაცის ნებას შემოაქვს. აი ზამ მნიშვნელოვანი თემა არის. აი ერის კაცი, ხო, ეს ერის დონეზე მოაზროვნე და მოქმედი არის, მაგრამ ზოგად კაცი სცილდება ერის კაცს. ის საერთაშორისო პოლიტიკისთვის მოიტოვა დიდმა ილიამ. საერთაშორისო პოლიტიკისთვის და სანამ ჩვენ არ დავინახავთ, რომ საქართველოს გარეთ არიან ადამიანები, ხო? დიდი ქართული ფაქტობრივად გენი და ფაქტო აი ეს სოციუმი, ხო?
ჩვენ ხოთ ესე იგი ვილაპარაკებთ იმაზე, ვინც ვართ აქ. გაბეგეთ? ერის კონფიგურაცია იცვლება რა. აი ამ გლობალიზაციის პროცესებმა მიიყვანეს ეროვნულ სახელმწიფოებ იმ დონემდე, რომ ესე იგი ხალხი გაიფანტა, საქართველო არ არის ერთადერთი ამ თვალსაზრისით რა. და იქნება ფაქტობრივად ახალი განზომილების ერი. ეს არის ძალიან, ასე ვთქვათ, მძიმე პროცესი ფსიქოლოგიურად, ეკონომიკურად. აბრავი ადამიანი შეეწირა ამ პროცესს, მაგრამ ამაში პოზიტივიც უნდა დავინახოთ რა. იმიტომ რომ შე თუ ყავს ეს 500 მეცნიერი სხვადასხვა ლაბორატორიებში, ხოთ ფიზიკოსი, ხო, ის თუ ყავს იქ დაინახე რა, ესე ეს ბიზნესმენი, ყველა ესე დაინახე და აი ამ სისტემის მართვაზე ისაუბრე, 3D სისტემის მართვაზე ვისაუბროთ და არა მხოლოდ ესე იგი აი ამ კონძულზე რა, გაგებით? ანუ უდა ორგანიზმი, ეროვნული ორგანიზმი იმ რეალობაში დავინახოთ და შევაფასოთ რა დღევანდელ რეალობაშიც და მოცებულობაშიც ის არის რა. ეხლა აი ძალიან მნიშვნელოვან საკითხს შეხო ბატონი ლევანი მეტაფიზიკის თემას და მინდა რომ აი ამასაც რაღაცა ხარი დაუჭირო ჩემ ხრიდან, ჩემი ცოდნიდან გამომდინარე რაც მე გამაჩნია და აი ახლა მუშაობ მეტაკოგნიტური მართვის თეორიის შექმნაზე. მეტაკოგნიტური მართვა ეს არის ზუსტად რა, ესე იგი, როდესაც ჩვენ არ ვანიჭებთ სამეცნიერო ცოდნას უფრო დიდ ღირებულებას, ვიდრე არასამეცნიერო ცოდნას. ხო? ესე იგი, ცოდნა შეიძლება იყოს რელიგიური, შეიძლება იყოს ინტუიცია, შეიძლება იყოს ტრადიცია, შეიძლება იყოს სხვა რამ, მაგრამ აი ზუსტად ცოდნათა მეტასისტემა, ხო? ეს არის ის რესურსი, რომელიც ბევრად უფრო დიდია, ვიდრე მხოლოდ გონებაში ეტევა, ხო? გულს თავისი ადგილი აქვს, სულს თავისი ადგილი აქვს, გონებას თავისი ადგილი აქვს, ხო? აი ამ მრავალ კომპონენტიან სისტემის ერთამდე დაყვანა, ეს არის უბრალოდ ის რედუქციონიზმი, რომელიც ღუპავს ჩვენ ისო აზროვნებას და ჩვენ კოგნიტურ რესურსს, ხო? ხო, ესე იგი, კიდევ გავაგრძელებდი აზრს მე, რომელიც შეეხება გუმილოვის თეორიას, ოღონდ სხვა თეორიტიკოსების იმას მოვიყვანდი, გავაგრძელებდი უბრალოდ ამას, ეს ვამტკიცებ იგივეს, რასაც თქვენ ძახით. ხო, ანუ ესე იგი, აი ეს გენეზისი და ისაც ესე იგი ბრძანეთ რომ გუმილოვი ესე იგი მეშვიდე ფაზაში უტოვებს რეალურად შანსს, ხო, ესე იგი, ნახეთ ახლა ამას როგორ უყურებს მაგათაც ესეთი უნიკალური კონფლიქტების ასე ვთქვათ თეორიის უნივერსალური თეორიის ავტორი, ესე იგი სოციალური კონფლიქტის ავტორი, ესე იგი ლუის კოზერი. ესე იგი ლუის კოზერი ყოფს ორ ნაწილად, ორ ტიპად, ესე იგი საზოგადოებას, არის რეგრესიული ტიპის საზოგადოება, რომლის აზროვნება ზუსტად მიმართულია ესე იგი წარსულზე. აი ზუსტად მაგ ტიპის აზროვნების საზოგადოებისთვის, ხო, კონფლიქტი არის ტრაგედია. კონფლიქტი იგივდება კატასტროფასთან, აუცილებლად იგივდება კატასტროფასთან და აი მეორე კატეგორიისთვის, ეს არის პროგრესიული და არა რეგრესიული აზროვნების ტიპი. მადლია, ვალხალა, კონფლიქტი არის ვაჟკაცობის და მეომრობის. ხო, ეს არის ფაქტობრივად კრიზისი, რომელიდანაც უნდა გადავიდეთ განვითარების ახალ დონეზე. ანუ რესურსად განიხილება, ესე იგი, ეს და არა. გადასალახავი ის. ანუ ეხლა გადავიდეთ, ხო, ნუ მათ კონსერზე რომ დავასრულო, ხო, ანუ არის პლურალისტური ტიპის საზოგადოება, რომელიც რეალური მოცემულობა, სადაც შერეული არის ეს ტიპის და ის ტიპის და უნდა აიტავონ ერთმანეთი, რა. ეხლა ესე ვთქვათ, ილია პრიგოჟინის თეორია ავიღოთ, ნობელის პრემიის ლაურეატის, რომელმაც ცვალებადობის თეორია შექმნა და ემყარება ეს ანრი პუანკარეს და სხვა უშუალოდ გამოჩენილი ადამიანების მეცნიერების თეორიებს, კატასტროფების და ბიფურკაციის თეორიას და ასე შემდეგ. ესე იგი, რა ხდება მისი ამ თეორიების მიხედვით? ესე იგი, სისტემა ვითარდება გაურკვეველი დრო, არადეტერმინირებული დრო, რაღაც წერტილამდე, რომელსაც ჰქვია კრიტიკული წერტილი, ანუ ბიფურკაციის წერტილი, ხო? აი ამ ბიფურკაციის წერტილი და კრიტიკული წერტილი არის ორი ვარიანტი. პირველი ვარიანტი, ესე იგი, სისტემა იშლება და მეორე ვარიანტი, სისტემა ინარჩუნებს მთლიანობას. აი ახლა იქ სხვადასხვა ვარიანტი არის დაშლის და შესაბამისად სხვადასხვა ვარიანტი არის მთლიანობის შენარჩუნების. აი თუ სისტემა ინარჩუნებს მთლიანობას, მაგალითად საქართველოს შეინარჩუნა როგორც პოლიტიკურმა სისტემამ გარკვეული მთლიანობა ნაწილობრივად შეინარჩუნა, ხო, რაღაცაები მოწყვეტილი აქვს, ხო? კონტროლს ქვეშ აღარ არის, ხო, ეს დროებით, ხო? ესე იგი, ეს არის გარე ძალების შედეგად, გარე სამყაროს პოზიტიური ზეგავლენის შედეგად შენარჩუნებული. ესე იგი, შენი ის რაც გაქვს დღეს. რომ ამის იქით აღარ დაიშალა ეს, რა.
მეორე ფაქტობრივად, როდესაც საუბარი არის მეორე ტრაექტორზე, მეორე პარადიგმაზე, ესე იგი საუბარი არის იმაზე, რომ შენ ისე გააცნობიერე ის პრობლემები, რაც ჰქონდა, რამაც მიგიყვანა შეკრიტიკულ წერტილამდე. ისეთ მონიტორინგს აწარმოებდი, საერთოდ შენი აი იმ წერტილიდან ამ წერტილამდე მოსვლამდე, აკვირდებოდი ამ ყველაფერს რა. რომ შე გაიაზრე რა უნდა გაკეთებინა და სწორი გადაწყვეტილებები მიიღე. შენ რომ მიიღო სწორი და უნდა შეიცვალო. შენ უნდა შეცვალო ურთიერთობა, კომუნიკაციები უნდა შეცვალო ერთმანეთთან იმისთვის, რომ გამოიყოს ახალი დონის დისიპაციური ენერგია, რომელიც ესე იგი შენ საკმარისი იქნება აი ამ თლიანობის შენარჩუნებისათვის რა. აი რა საინტერესო ეს თქვა მოდელებია, ხო? ამიტომ ის, რასაც თქვენ ძაეთ, მე ყველაფერში გეთახმებით, აი ეს კიდევ ერთხელ მიდააღნიშნო, რომ ცოდნა, ხო? ცოდნა და შემეცნების პროცესი რა, კოგნიცია შემეცნება, ხო? შემეცნების პროცესზე უნდა გაკეთდეს აქცენტი რა. და მეცნიერება იქნება, ეკლესია იქნება, ყველანაირი ცოდნა ჩვენ ფაქტობრივად უნდა გამოვიყენოთ რა. და ეს არის ის ბუნებრივი და უძლიერესი რესურსი, რადგან მე აი წიდან იმის დროს ვიძახდი, რომ ესაა კოგნიტური კაპიტალი და კოგნიტური იარაღი და ეს ჩვენ უნდა ფაქტობრივად ეფექტიად გამოვიყენოთ. დიდი მადლობა მოწვევისათვის თქვენ სტუდიაში და მომეცით, რომ მომეცით საშუალება. დიდი მადლობა ვარნო საშა, ძალიან საინტერესო საუბრისათვის. იმედია ჩვენი შეხვედრები მომავალშიც შესაძლებელი იქნება და გააგრძელდება. ვისურვებ ჯანმრთელობას, ბედნიერებას თქვენს ოჯახთან ერთად. მადლობ ჩვენს მაყურებლებს, შოტიკო, დიდი მადლობა და მომავალ შეხვედრებს. დიდი მადლობა თქვენ და გისურვებ ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას, ძლევობას და აი ამ ბრძოლაში ერთიანობას. გაიხარეთ და კარგად გავთ. გოსდას პოტოიშოთ. კარგად.